მოგესალმებით. Დიდი მადლობა მობრძანებისთვის. Დიდი მადლობა ევროკავშირს, რომელიც აგრძელებს მხარდაჭერას სახალხოდამცველის საჯარო დებატების, რომელიც ყოველთვის ბოლო პარასკევს საზოგადოებისთვის აქტუალურ თემაზე იმართება. დღევანდელი საჯარო დებატები ეხება სექსუალური შევიწროების საკითხს. Ჩვენ ვისაუბრებთ ამ მიმართულებით არსებულ გამოწვევებზე და მათი გადაჭრის შესაძლო გზებზე ვისაუბრებთ. Გვინდა რომ საზოგადოების ჩართულობით განვიხილოთ ეს საკითხი, ის პრობლემები, რაც სექსუალური შევიწროების შემთხვევებში არსებობს, როგორც პრევენციის, ასევე გამოვლენის და რეაგირების მიმართულებით. Მიუხედავთ იმისა, რომ სექსუალური შევიწროება გავრცელებულია როგორც დასაქმების ადგილებში, ასევე საჯარო სფეროში, მასზე ხშირად არსაუბრობენ. არსაუბრობენ არსებული სტერეოტიპების, მსხვერპლის დადანაშაულების გავრცელებული პრაქტიკის და შემთხვევებზე რეაგირების მექანიზმის არარსებობის გამო. Და ფაქტია ისიც, რომ საკითხის გამოვლენის მაჩვენებლები საკმაოდ დაბალია. მათ შორის სახალხო დამცველის აპარატშიც სულ ძალიან თითი ჩამოსათვლელი ასეთი საქმეები. Და პრობლემა სწორედ ეს არის. Და ჩვენ ასევე ვსაუბრობ და გვინდა რომ დღეს ცოტა სიღრმეში შევიდეთ და უფრო მეტად განვიხილოთ ეს პრობლემა. Ჩვენ ყველა აქტიურად მოვითხოვთ, რა თქმა უნდა, ამ საკითხთან დაკავშირებით გარკვეულ საკანონმდებლო ინიციატივებს, რომ მოხდეს საკანონმდებლო მოწესრიგება, თუმცა საკანონმდებლო რეგულირებასთან ერთად დიდი მნიშვნელობა აქვს დამსაქმებელთა მიერ შიდა ინსტიტუციური რეაგირების მექანიზმების დაგეგმას და დანერგვას. ამ მხრივ აღსანიშნავია ის, რომ სახალხოდამცველის აპარატში უკვე არსებობს პრაქტიკა სექსუალური შევიწროების პრევენციისთვის შიდა უწყებრივი რეაგირების მექანიზმის შემოხების შესახებ. Კიდევ ერთი სიახლე მინდა გაგიზიაროთ, რომელიც გაეროს ქალთა ორგანიზაციასთან მჭიდრო თანამშრომლობით განხორციელდა. Ეს არის და უკვე სახალხოდამცველის ვებსაიტზე, ვებგვერდზე განთავსდა ელექტრონული სასწავლო კურსი სექსუალური შევიწროების საკითხებზე, რაც კარგი შესაძლებლობა მიმართულებით ცნობიერების სამაღლებისთვის. Ახლა კი დაუბრუნდეთ დღევანდელ მოხსენებლებს. Დღეს რამდენიმე მოხსენებელი გვყავს. Ქალბატონი ეკატერინე სხილაძე, სახალხო დამცველის მოადგილე, ბატონი დიმიტრი ცკეტიშვილი, საქართველოს პარლამენტის წევრი, პარლამენტის გენდერული თანასწორობის საბჭოს წარმომადგენელი, ქალბატონი ბაია პატარაია, კავშირი საფარის ხელმძღვანელი, ქალბატონი მარიამ წერეთელი, ქალთა საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენელი. Მაშინ აღარ მინდა რომ გადაგღალოთ და დავიწყოთ უკვე პირველი მოხსენებით და მე მინდა სიტყვა გადავცე ეკას ხილაძეს და თქო ვისაუბროს სექსუალური შევიწროების პრობლემაზე, თუ როგორ არის დაფარული პრობლემა, რატომ არის დაფარული, რა უშლის ხელს მის გამოვლენას, როგორია საქმის წარმოების პრაქტიკა სახალხოდამცველის აპარატში, რაზეც მე გაკვრით უკვე ვისაუბრე და როგორ უნდა რეგულირდებოდეს ზოგადად ეს საკითხი საკანონმდებლო დონეზე. Და დღეს როგორც ჩვეულებრივ გვაქვს მოსადღაც დაახლოებით ალბათ ეს 10 წუთით ტოლი მოხსენებლისთვის, ხოლო შემდეგ გვექნება შესაძლებლობა დისკუსიისთვის და კითხვებისთვის. Მეც მოგესალმებით და შევეცდები ძალიან მოკლედ ვისაუბრო სექსუალური შევიწროების მიმართულებით ქვეყანაში არსებული პრობლემების და სახალხო დამცველის ხედვის, ასევე ჩვენს აპარატში დამკვიდრებული პრაქტიკის შესახებ. Პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ კვლევა, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ 2014 წელს, მოიცავდა სექსუალური შევიწროების საკითხების შესწავლას და ეს იყო პირველი მცდელობა ჩვენი მხრიდან, რომ გაგვეგო ამ დაფარული პრობლემის მასშტაბები. Ყველა ჩატარებული საინფორმაციო შეხვედრის დროს ქალები ძირითადად მიუთითებდნენ, რომ ისინი დასაქმების ადგილზე ერთხელ მაინც გამხდარან სექსუალური შევიწროების მსხვერპლი. Და საუბრობდნენ ასევე იმაზე, რომ როდესაც მათ გაუზიარეს აღნიშნული ფაქტების შესახებ თავის კოლეგებს, მეგობრებს, მათ საპასუხოდ მიიღეს არასოლიდარული განცდა და რეაქცია, მაგალითად ჰქონდა შემთხვევები, როდესაც უთხრეს, რომ აი შენ ხელა შვილები ყავს და როგორ აბრალებ მას, რომ სექსუალური შევიწროება განახორციელა შენ მიმართ. Ასევე ისინი საუბრობდნენ იმ ფაქტებზე, რომ მათ არ ჰქონდათ მტკიცებულებები იმისთვის, რომ საზოგადოებისთვის ერთგვარად პატივსაცემი პიროვნების შესახებ ემტკიცებინათ, რომ ის იყო შემავიწროებელი და ახორციელებდა მსგავს ქმედებას დასაქმებულების მიმართ. Სწორედ ეს არის მთავარი პრობლემა
problemები, razăt batonma uchamisa obra, isrom, tkicebis tvirtiari, ძალიან რთული და ძალიან მძიმე, isrom, solidarobis gansta, arsebobs da, ასე ვთქვათ, ხშირად მსხვერპლი გაკიცხვის, განიკითხება კიდევაც კოლეგების და საზოგადოების მხრიდან და პრობლემას ქმნის ისიც, რომ კანონმდებლობაში ჩვენ არ გვხვდება ეფექტიანი მექანიზმები, რომ საჯარო სივრცეებში თუ დასაქმების ადგილზე სექსუალური შევიწროების აღმოფხვრა მოხდეს. Მოსახლეობაში დამკვიდრებული სტერეოტიპული შეხედულებები ზოგადად ქალის როლთან დაკავშირებით აქაც იჩენს ხოლმე თავს და თუნდაც ის რომ როგორც ძალადობის შემთხვევებში ხდება ხოლმე ქალის დადანაშაულება ან და იმის გამოძიება ხომ არ იქცეოდა ქალი გამომწევად ან მან ხომ არ განაპირობა სექსუალური შევიწროება ეს საკმაოდ აქტუალური საკითხია ამ პრობლემაზეც აქ უნდა აღნიშნოთ რომ ქალებთან ერთად მიუხედავად იმისა რომ სექსუალური შევიწროება გენდერულად ნეიტრალური ტერმინია და კაცის მიმართა შეიძლება ხორციელდებოდეს. Ქალები არიან უფრო ხშირად მსხვერპლნი და ასევე ხშირად ხდება, როდესაც ადამიანის სექსუალური ორიენტაციის თუ გენდერული იდენტობის გამო განიცდის შევიწროებას. Ესეც არის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მოწყვლადი ჯგუფი ამ თემაზე, როდესაც ვსაუბრობთ. Problemuria kuchis shevitsroebats street harassments rasats uzakhian da shevitsroeba sazogadoebru transportchi chem shemdgom momkhsaneblobi upro detalurad isaubreben am temaze ekhe ki mokle getqvit chveni praktikis shesakheb sul ramdenime shemtkhova fiksirdeba sakhalkho damtsvelis aparatchi esets miutiteps imaze rom sazogadoebis snobiereba aris dabali da gamovlenis machvenebeli aris dabali khshirad mogusmeni argumenti machoris gasulzal sakartvelos parlamentchi rodesats ganikhiloboda tsvlo ების პაკეტი რომ თუ სტატისტიკა არ გვაქვს ესე იგი ნიშნავს რომ პრობლემაც არ გვაქვს და ჩვენ ვამბობთ რომ სტატისტიკა რომ არ გვაქვს ეს უკვე არის პრობლემა იმიტომ რომ ეს ხდება ჩვენს გარშემო ჩვენ ასეთ შემთხვევებს სწავლობთ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის შესახებ კანონის ფარგლებში იცით რომ სახალხო დამცველში შექმნილია თანასწორობის დეპარტამენტი რომელიც დისკრიმინაციის საკითხებს განიხილავს და ჩვენი შესწავლისას ჩვენ ძირითადად ვეყრდნობით საერთაშორისო სტანდარტებს რადგან თავად კანონი არ არის არ არის მოქნილი ამ ხრივ და არ მოიცავს შევიწროების დეფინიციას. Არც ზოგადად შევიწროების და მათ შორის არც სექსუალური შევიწროების. Და რატომ ქმნის ეს პრაქტიკაში პრობლემას, რომ კანონში არ არის მსგავსი ჩანაწერი. Ერთი ის, რომ კანონი მოიცავს პირდაპირ და არაპირდაპირ დისკრიმინაციას და ყველას მოეხსენება ის, რომ სექსუალური შევიწროება არის დისკრიმინაციის სახე, მაგრამ მას არ ჭირდება კომპარატორი, ანუ შესადარებელი ობიექტი არ ჭირდება. Შესაბამისად, როდესაც ჩვენ შევიწროების საკითხებს განვიხილავთ, არ ვიყენებთ იმ ტესტს, რაც დადგენილია პირდაპირ თუ არაპირდაპირი დისკრიმინაციის განხილვისთვის და შესაბამისად ის რასაც კანონი გვაძლევს, ეს ამ შემთხვევაში არ უნდა გამოვიყენოთ. Ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ სხვა შემთხვევაში დისკრიმინაციას თუ შეიძლება ჰქონდეს ლეგიტიმური მიზანი და ჩვენ შეიძლება დისკრიმინაციის ფაქტი არ დავადგინოთ, იმიტომ რომ გარკვეულად ლეგიტიმური მიზანი გამოიკვეთოს, სექსუალური შევიწროება არის ქმედება, რომელსაც ვერასდროს ვერ ექნება ლეგიტიმური მიზანი. Იმიტომ რომ არ შეიძლება ადამიანი დაიჩაგროს თამტრულ გარემოში მოხდეს და ამას კონდეს რაიმე ტიპის გამართლება. Შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი და კანონში არსებული ხარვეზი ჩვენ პრაქტიკაში რა თქმა უნდა გვიქმნის პრობლემას, თუმცა ეს არ აისახება თავად პრაქტიკის წარმოებაზე და დღეის მდგომარეობით გეტყვით რომ ერთი ზოგადი წინადადება გვაქვს გამოცემული, თუმცა ეს იყო კანონის მიღებამდე და მაშინ გენდერული თანასწორობის დეპარტამენტის მიერ მომზადდა, ერთი სასამართლოს მეგობრის მოსაზრება წარუადგინათ ბოლო პერიოდში და უნდა აღინიშნოს ისიც, რომ სასამართლოში არ არის ამ მიმართულებით პრაქტიკა, ორი საქმე განიხილება როგორც ჩვენთვის არის ცნობილი და ჩვენი მიზანიც ეს იყო, რომ სასამართლოსთვის შეგვეთავაზებინა ის საერთაშორისო სტანდარტები თუ დისკრიმინაციის დადგენის ასე ვთქვათ მეთოდები, ამდეც არა ერთხელ გვითქვამს იუსტიციის სამინისტროსთვის, რომ სტამბოლის კონვენციის რატიფიცირების ფარგლებში განიხილოს სექსუალური შევიწროების დეფინიციის განსაზღვრას. გუშინ მქონდა შეხვედრა სექსუალური შევიწროების ელექტრონული კურსი წარუადგინეთ და მონაწილეებმა კითხეს, რომ
როგორ ფიქრობთ, ანუ კანონმდებლობა არის საკმარისი იმისთვის, რომ სიტუაცია შეიცვალოს და ჩვენ ფიქრობთ, რომ რა თქმა უნდა ეს არ არის საკმარისი და ამას ჭირდება საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, დასაქმებულების, როცა დასაქმების ადგილზე შევიწროებაზე ვსაუბრობთ და ამისთვის არის ჩვენი ელექტრონული კურსი გათვლილი და ყველას მოვუწოდებ, რომ კერძოდ საჯარო სექტორიდან ეს კურსი გაიაროს აუცილებლად. Da, მეორე არის ასევე შიდა ინსტიტუციური რეაგირების მექანიზმები. განსაკუთრებით ეს ეხება კერძო სექტორს. ვიცით ყველამ, რომ სახელმწიფოს ჩარევა და მონიტორინგის შესაძლებლობები კერძო სექტორში რამდენადმე შეზღუდულია. Სწორედ ამიტომ კერძო სექტორს აქვს თავისი სოციალური პასუხისმგებლობა და თავისი პასუხისმგებლობა ზოგადად ადამიანის უფლებების მიმართულებით, რომ თავად დანერგოს შიდა უწყებრივი რეაგირების მექანიზმები. იქნება ეს სახელმძღვანელო პრინციპები, ამ საკითხებზე პასუხისმგებელი პირების გამოყოფა თუ დისციპლინური, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობის ღონისძიებების გატარება. Მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საჯარო უწყებებში გქონდეს ამგვარი მექანიზმები და ჩვენ, როგორც შევიტყვეთ ბოლო დროს, იძულებით გადაადგილებულ პირთა და ტოლთა სამინისტრო ამჟამად უკვე პროცესშია, რომ შექმნას მსგავსი მექანიზმი ისეთი, როგორიც სახალხო დამცველის აპარატშია. Და რატომ არის შიდა უწყებრივი მექანიზმი მნიშვნელოვანი? Იმიტომ, რომ საქართველოს ძალიან დაბალია ქალთა ხელმისაწვდომობა მართსაჯულებაზე, უფრო კონკრეტულად კი სასამართლო სისტემისადმი ხელმისაწვდომობა. Ამას განაპირობებს ის, რომ დაბალი შემოსავლის მქონე ან შემოსავლის არ მქონე ქალებს უჭირთ მიმართონ სასამართლოს, არსებობს გარკვეული ბარიერები ტრანსპორტირებასთან, სხვადასხვა ხარჯების გაწევასთან დაკავშირებით, მათ შორის ადვოკატის მომსახურება და იმ შემთხვევაში, თუ ოჯახი არ არის სოციალურად დაუცველი, პირი არ არის სოციალურად დაუცველი, ვიცით, რომ მას უწევს საკუთარი ხარჯებით კერძო ადვოკატი ის მოძიება და ესეც დანახარჯებს უკავშირდება. Ასევე ის სტიგმა, რაც არის ზოგადად იმ სასამართლოსთან მიმართებით, რომ როგორ გაბედოს, გონიათ, რომ ეს რაც შეუვალია, ასე ვთქვათ, უწება. Სწორედ ამიტომ დროის ფინანსების დაზოგვის ეფექტური საშუალება ის, რომ შენ პირველ რიგში შენს უწყებაში ეძებო პრობლემის გადაჭრის, პრობლემიდან გამოსავალი გზები და რა თქმა უნდა, შემდეგ ეხ ყველას აქვს უფლება მიმართოს სასამართლოს და ესეც შეგვიძლია განვიხილოთ შემდეგ ეტაპზე. Ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. შევეცადე, რომ ძალიან მოკლედ მესაუბრე კითხვების შემთხვევაში სიამოვნებით უკვე. Ძალიან დიდი მადლობა. Ქალბატონო ეკა მისაუბრა დეტალურად იმ პრაქტიკაზე, რომელიც არსებობს სახალხო დამცველის აპარატში და მართალია, რომ პრაქტიკა შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ მწირია და ზოგადად გამოვლენის საკითხები ალბათ ერთ-ერთი ყველაზე პრობლემურია, თუმცა ასევე და ისევე როგორც სასამართლო პრაქტიკის არარსებობაც სერიოზული გამოწვევაა. თუმცა ამავე დროს და არა მხოლოდ ის, რომ კანონმდებლობაშია გარკვეული ხარვეზები, არამედ ზოგადად პრაქტიკასთან დაკავშირებითაც არის გამოწვევები. ამ მიმართებით მნიშვნელოვანია სწორედ საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლება და ის ერთ-ერთი მეთოდი, რომელიც იყო ნახსენები აქ ონლაინ კურსიც, ალბათ არის ფიქრობ კიდევ ერთი შესაძლებლობა იმისთვის, რომ ცნობიერება ამაღლდეს, მათ შორის საჯარო სექტორში, სექსუალურ შეუძლებლობასთან დაკავშირებით და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი, ალბათ ძალიან კარგია, რომ ესეთი პრაქტიკა არსებობს, რა თქმა უნდა, ჩვენს გამოდის საუბარი, მაგრამ ეს რო პროაქტიულად ხდება შიდა მექანიზმების დანერგვა, ისევე როგორც ჩვენს აპარატში არის დაგეგმილი და ასევე მოვისმინეთ, რომ დემილთა სამინისტრო გეგმავს მსგავსი შიდა მექანიზმის დანერგვას სექსუალურ შეუწყვილებასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მისამებელია და ალბათ მანამდე თუ კი სანამ ეს პრობლემა დარეგულირდება საკანონმდებლო დონეზე, ალბათ სწორედ ასეთი პროაქტიული მიდგომები ძალიან მნიშვნელოვანია და თუმცა მხოლოდ სახალხო დამცველი ან ყოფილი სახალხო დამცველი, რომელიც დღეს მინისტრია, მხოლოდ ეს უწყებები არ უნდა იყვნენ ალბათ დაინტერესებული ამ საკითხის პროაქტიულად გაშუქებით. მე მინდა გადავიდე შემდეგ მოხსენებელთან, ბატონი დიმიტრი ცგეტიშვილი, ალბათ საინტერესო იქნება გაგვაცნოს საკანონმდებლო ორგანოს ხედვა სექსუალური შევიწროების, როგორც ქალთა მიმართ ძალადობის ერთ-ერთი ფორმის შესახებ. ასევე, რადგან ბატონ დიმიტრი არის სწორედ გენდერული თანასწორობის საბჭოს წარმოადგენს, ხომ არ იგეგმება კანონპროექტის შემუშავება სექსუალური შევიწროების შესახებ? ჩვენ გქონდა იმედი, რომ სტამბოლის კონვენციის ცვლილების პაკეტში მოხდებოდა ასევე ეს თემაც, ეს საკითხიც, მაგრამ როგორც ვთქვით, ეს არ მოხდა. ამიტომ რა გეგმები აქვს პარლამენტს აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით, იქნება ამისთან დაკავშირებით გამოცდილება? დიდი მადლობა. Ну, албат, гадаметებული იქნება მე ვისაუბრო
Clienții acasă au organos tăcelit, monobrio, mi-ți ertertii ceuri var, dar mi-am zvanele. Magram ce veste biro, garpoului, sutcat, parlamentul și mediul procese, ce veste biro, dar mă gândeam, ti tu garpoul, tot politicul, ce veste biro, politicul, se strașe, e opoziție, condes, am asta, dacă aș fi de mera. Dar uite, ca pe mitro, dacă tu ori cu Iristin, ce ni, tenderul, s-a ajuns patronajet, ga imarta, didi, honizeba, promosit, s-a bednierot, Alem pe urmă amacație strepădă. Trebuie să proporția, vreau să știu cine bulea, da? Gulescom imasrom, am știut că ești tânăs, orul bis principiul unde e, că da, sule, aram istrom, amacație bi, are nis, probleme zgal, zirit aliga, un ceva bi, romulta, scuat, sunt bi rebazet, o la zamedat, nu, imam medat, da, am itumat zalien, aram arto, organizatorul se hebar, mă, ceva, o la zgue heba, estrom, arghi, kremar, ne bis mirese, ce hoi drase, amacație bi, un cață bi, un armut, gen lupro, braulat, imistui, tu tundat, gans, hoi, bule, azris, imistui, strom, am discuția și vreun monatul eu bami eu da tundat să apici spiroază da apici la macram este alem nici nu o ani e cneva joga de tam proces și mati chartul oba da pe picrop es didi gamut ceva ma ciori să cei când comandele conferinții se te tema se să aici trebuie să jură gamut ceva de concret oba de esar gamut ceva ro și în cuvașe ca să vii amazur să acceve da arunca tam izna la oda ratcunde este problema ceva La ce e ceva, s-a ca un dublu organul Sakmianov, asta concret, genderul s-a jos, Sakmianov, ale mizanului martule, am imartule, vei, aram colot, sexualul rușevit, robis, putritarme, zogada, genderul politic, zgađan s-a ca vizda, ca moțul sclebis, cum s-a zrsit, erțileani, s-a mușeau gigma, practicul acela, mu calibda, i-o șehoed ras, s-a mușeau ca să zgadobis, aromat gelepta, da, i-o cargoul, asta. Sucat, ședere, bisteluba, mă gândesc, s-a cumpărat produse ulic, tunca este erțile, dar când am zis, sunt pentru a merge erțile, zale, didi nacile, tava tam, de gmis, tam ușa, vas, da, știi, deba, alba, da, și cum ga horții, lebat, bune vreuia, dar nu mă cale droși, mă gândesc. Magram, asta e, ako e picrotro, ga ok, tot ce de gigi, mai cu sucat, zeluba, de ani, romusit, upropartot, i treba ca țară, uprotet, alura, i treba ca țară, o la isa, i treba, romusat, sapuzla, da, e deba, iruelic, lis, n-am ușa, ori, mačor, coleva, Coleva Romelci, cine va să-i spună, Sahem Zvon, nu știu, nu știu, nu știu, nu știu, am coleva de tapu znebit, cu cineva, ce ni, Sahmerum, Mimartuli, Randenime, congratulii, Mimartuli, tati e Sikneba, Titon, Sakam de politici, Chamu Alibevis Kutrit, ale activului Mușeaba, Sakam de blo, Mușeaba Kutrit, monitoring este dar, asta o les, a zgadu, asta în comunicație, simitorul, comunicație, ar marto, iar izgulismul, ar amet, am snobire, basam discurs și monații, leoba, somelumat, sabulo, jamsu, nu mă gândesc, mă rostu, ce ni cultură, ce nu vei rebi, ce trei ale, pa mă aftină, pro, progresul de pozitivuri, Mimartuli, bit. Dacă te-am crebit, am tu harot, arșei, sau ar putea documenta pachete, sexualul și evitul obis act. Ce am dat am tu harot, am gândit, genderul s-a jos, absolut urmă, și am tu cât si ziar. Sunt tunța, e ziar cu lapere, are scoat, s-a ca unde vă scoat proiecte, dar s-a bolot. Și te-am mai bolit și s-a bolit, și am zis, că dimineața, și tot trebuie să gătri, e ceva ce a ga activ urabol. Ce am auzit, am tu hașim, zadar, dimineața, și am să gătri, și am zis, ga va activ urabol, s-a cmian, voi miști, și am proiecte, ce ai tu, da, de rato, mi-mi torum, ertis, cru, e ce am ce deva, sama slebre, norme, mi-mi miști, și am să gătri, identificare. Ba mohte simtro zogada discriminatsii se tkva da aghzerashi es ese verxde verxdeba zalen bevri garemoebs gamo da tavisi specifikis gamo amiton sajirua zalen konkretuli fokusireba mohtes am konkretul se tkva shemtkhovaze am konkretul gamokhatulebas discriminatsiis sadats se tkva dafiksirdeba ara marto se tkva care s-a zgrăbit, definiția mohteba, aramet mohteba, sunt prevențiul mecanismului, este tot sancție, da, ce se bat, simt ce se bat, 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 Ziritat gamut, ce vas, mai întâi, tot ce aris, s-a zgadat dobri cultura. Deci, în toate grețele de bune, negativ, tradiție, romelit, s-a zgadat ce și aris. Mă maxos, da, cu tati, clistin, spaneci, romelit, s-a zgadat tauiscul, catolicul, conservatorul, s-a hanțepua, gaimarșul, s-a zgadat zapatero. Sahelia Amasos, premier-ministru, da, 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 irul, era zgadat, da, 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 Rad, ce în cartul postcot, mecaltaneu, vas, nici nu da, sunt suharot, mecaltaneu, vas, ares prestijul. Tunca, ca se ptan, ce în imaze sunt avut la bară, că mecaltaneu, sunt mecaltaneu, scorpul și el le bagaste, sunt sexual, și eu îți rog, scorpul și el le bagaste, mati, mevoglete, da, șuili,
da, ase shemdeg. Da soret ai emashia didi problema da amitomas gvinda chven rats sheleba meti mamakatsis katsis chartuloba im protsesshi imistvis ro davanakhot ro es problema ar aris marto vtskvat ghirsebis da mamakatsuli ghirsebis aghiarebis aromad es aris mati ojakhis tsevrebze zetrolis da sulka seksualu shevitsroebis formas da shesobamisat amaze qvela mertmat rafatsan unda moakhrekhot sabolo gadatsqvelis mero. Tumtsa kulturastan bzdola qvelaze tsnelia kulturis tsvlebastan tsnobierebis shesvlas berat meti dro chirdeba magra amas chido berun mjeloba diskusia da beru saobar da gakhsni Rătăcindu-ne, urtătul a xvelastan, tundat, gansa cu trei gansa cu obule, azrul spune, ademian. Mă amază, ce urcă de vida, mă reabat mous, mă dănc, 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 წარმოდგენილი ქალები ძალიან ხშირ შემთხვევაში და ეს შეიცვლება და ის რომ დღეს შედარებით მცირედ არიან წარმოდგენილი მაგრამ ეს წარმოდგენები პირიქით ვფიქრობ რომ ვისურვებით უფრო მეტი იყოს და კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მადლობა თქვენ რომ ხართ და აქტიურ მონაწილეობას მიიღებთ ასევე განხილვაში და ეს საკითხი ნამდვილად დგას ისევე როგორც ბატონი თითქოს საუბრობდა იმ კულტურაზე რომელიც არსებობს იმ სტერეოტიპებზე და ალბათ ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა მე ვფიქრობ რომელიც საზოგადოების წინაშე დგას. Ასევე მეც გამოვთქვათ, რომ ყველაფერი არ არის დასრულებული და საკანონმდებლო ცვლილებებში იმ პაკეტში. Იმეც ვიტოვებ, არ ვიცი პირდაპირ თუ ცალკე რაღაც ფორმით ეს საკითხიც იქნება გათვალისწინებული და საზოგადოების აქტიურობაზე, თქვენს ჩართულობაზეც ასევე გარკვეულწილად არის ვფიქრობ და ბევრი რამ დამოკიდებული. Მე მინდა რაში გადავიდე შემდეგ მოხსენებელთან ბაია პატარაიას მიდავთხოვო, ისაუბრობს იმ კვლევის შედეგებზე, რომელიც კავშირის საფარის მიერ იყო ჩატარებული და საინტერესოა თუ რა არის სექსუალური შევიწროება საჯარო სივრცეში. Რატომ უნდა იყოს დასჯადიეს ქმედება და იგივე საქციების უფლებამოსილება ვის უნდა ჰქონდეს, ხო მაგალითად საინტერესოა საზოგადოებისთვის. Ასევე მნიშვნელოვანია პოლიციის როლი და ზოგადად მტკიცებულების მოპოვება პოლიციის მხრიდან. Მინდა რომ ამ საკითხებზე ვისაუბროთ. Და როგორც ვთქვით, კავშირის საფარი არის ერთ-ერთი სხვადასხვა ბევრი ორგანიზაცია, არ მუშაობს ამ თემაზე ისე აქტიურად, სულ რამდენიმე ორგანიზაცია და კავშირის საფარი არის ერთ-ერთი ორგანიზაცია, რომელიც ძალიან აქტიურად არის ჩართული ამ საკითხების ზოგადად შესწავლაში და ასევე ლობირებაში იმასთან დაკავშირებით, რომ რეალური ცვლილებები განხორციელდეს ასევე კანონმდებლობაში. Მადლობას მოგახსენებთ ამ შეხვედრის ორგანიზებისთვის და მადლობას მოახსენებთ სახალხო დამცველს, იმიტომ რომ სახალხო დამცველი იყო პრაქტიკულად ერთ-ერთი ის პირველი ორგანო, რომელმაც მაღლა დაიწყო ამ თემაზე საუბარი, დაიწყო ამ თემის შესწავლა და გააქტიურა ეს პრობლემა საზოგადოებაში. Არასამთავრობო ორგანიზაციებმა, მათ შორის კონსტიტუციის 52 მუხლი, VIC ქალთა საინფორმაციო ცენტრი ატარებდა კვლევებს და ჩვენ უკვე გვაქვს გარკვეული ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა მდგომარეობაა დღეს საქართველოში სექსუალური შევიწროების კუთხით. Ერთი პრობლემა, რომელიც გამოიკვეთა, არის ის, რომ ტრანსპორტში და საჯარო სივრცეებში სექსუალური შევიწროება არის ძალიან ხშირი და ამას კვლევა რო არ ადასტურებდეს, ამას დაადასტურებენ ქალები, რომელიც საჯარო სივრცეში გადაადგილდებიან და საჯარო ტრანსპორტით სარგებლობენ. Და მეორე, კონსტიტუციის 52 მუხლი იკვლევდა უშუალოდ დასაქმების ადგილას შევიწროების სექსუალური შევიწროების პრობლემას და ამ კვლევამაც ძალიან საინტერესო შედეგები დადო. Აქ ჩანს, რომ დასაქმების ადგილას, ანუ ნაცნობი ადამიანების მხრიდან სექსუალური შევიწროების ყველა ფორმას ქალები ვერ აღიქვამენ სექსუალურ შევიწროებად. Ისინი ხვდებიან, რომ ეს არის მათთვის არასასურველი მდგომარეობა, არასასურველი გარემო, მაგრამ სახელდებას ამას ვერ უკეთებენ, რადგან ამასთან დაკავშირებით ცოდნა არ არსებობს. დღეს აქ აღინიშნა და გამომსვლელმა აი ბატონი დიმიტრი მას თქვა, რომ ეს არის საზოგადოების კულტურა, კულტურის პრობლემა. Მე დავეთანხმები, რომ ნამდვილად ცნობიერების პრობლემაა, მაგრამ ასევე ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული საკანონმდებლო ხარვეზი. ის, რომ სექსუალური შევიწროება არსად არ არის განმარტებული და რეალურად ამ მუხლის გამოყენება შეუძლებელია, იმიტომ რომ ის არ არსებობს, თავისთავად არის სერიოზული გამოწვევა. Მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფომ და საზოგადოებამაც პირველ რიგში უნდა იზრუნოს იმაზე, რომ დარეგულირდეს კანონმდებლობა. ამ მხრივ მიმაჩნია, რომ სამი ცვლილება არის განსახორციელებელი. ერთი, ეს არის შრომის კოდექსში სექსუალური შევიწროების განმარტება,
Da, amestan dakavshirebit sakanomdeblo tsinadadeba ukve arsebobs parlamentshi, romelmats sakomiteto mosmenebi gaiares ari konstitutsiis 52 mukhlis tsinadadeba. Meore, rats shekheba, mevfikrob rom sajaro sivrtseshi seksualuri shevitsroeba aseve unda iqos daregulirebeli. Ogond amjerad administratsiul samartaldargvevata kodeksits, sadats am shemtkhovashi es agar ikneba kerzo daba, es ikneba ukve administratsiuli daba da patrulis gamozakheba unda iqos shesadzlebeli. Amastan dakavshirebit ჩვენ განვახორციელეთ კვლევა, რომელიც თქვენ დაგირიგდათ. ამ კვლევაში მიმოხილულია ზოგადად სექსუალური შევიწროება, როგორ რეგულირდება სხვა ქვეყნებში და მათ შორის რა განსხვავებაა სექსუალური შევიწროება საჯარო სივრცესა და დასაქმების ადგილას, ვინაიდან მათ განსხვავებული რეგულირება ჭირდება. საფარმა ასევე მოამზადა კონკრეტული მუხლი, ეს არის საკანონმდებლო წინადადება, რომელიც ეხება სექსუალური შევიწროებას საჯარო სივრცეში. მოგვიანებით მე ამ მუხლს თქვენ წაგიკითხავთ. ჩვენ ეს მუხლი გავაცანით პარლამენტარებს, გადავგზავნეთ კვლევაც და მუხლიც მათ შორის ქალბატონ თამარ ჩუგოშვილს. დაინტერესება ამ ეტაპზე ამ საკითხისათვის ნამდვილად არსებობს, თუმცა მიმდინარეობს მოლაპარაკებები უკვე აღმასრულებელ ხელისუფლებასთან. მნიშვნელოვანია, რომ ეს მუხლი იყოს ისეთი, რომელსაც ეთანხმება როგორც იუსტიციის სამინისტრო, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრო, იმიტომ რომ მუხლი პრაქტიკაში უნდა იყოს გამოყენებული. რეალურად ბატონმა უჩამ ახსენა სამხილების პრობლემა ყველგან, სადაც ეს პრობლემა არსებობს. სამხილების პრობლემა ბუნებრივია დგას, თუმცა ეს ძალიან ბევრ სამართალ დარღვევას და დანაშაულთანაც გამოწვევა. ამიტომ სამხილების საკითხი არ არის ასე ვთქვათ გადაუწყვეტელი საკითხი და ასევე მე ვფიქრობ, რომ არასექსუალური, არამედ ზოგადად შევიწროება აუცილებლად უნდა დაემატოს ანტიდისკრიმინაციულ კანონმდებლობას, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, როგორც ევროკავშირი, ასევე ევროსაბჭო შევიწროებას განიხილავს დისკრიმინაციის სპეციფიურ ცალკე ფორმად. ჩვენ კანონმდებლობაში განსაზღვრული არის პირდაპირი და არაპირდაპირი დისკრიმინაცია, მაგრამ განსაზღვრული არ არის შევიწროება. ესეც წარმოადგენს საკანონმდებლო ხარვეს, რომელიც ასევე უნდა დაიხვეწოს. 2 მაისს, როდესაც უკვე მესამე წელი შეუსრულდება ჩვენ ანტიდისკრიმინაციულ კანონს, თანასწორობის კოალიცია მართავს და თქვენ რა თქმა უნდა მოწვეული იქნებით დიდ კონფერენციას და აქ ჩვენ წარმოგიდგენთ ასევე კვლევას სწორედ შევიწროებასთან დაკავშირებულ საკითხებზე, სხვა ქვეყნების პრაქტიკა როგორ არის და შემოგთავაზებთ კონკრეტულ წინადადებას. არასამთავრობო სექტორში ჩვენ ვატარებთ სხვა ქვეყნების კანონმდებლობების და პრაქტიკის კვლევებს და ვიმუშავებთ წინადადებას მხოლოდ იმისათვის, რომ გავუმარტივოთ მუშაობა ჩვენ საკანონმდებლო ორგანოს, ანუ გარკვეულწილად ამ წინასწარ კვლევებს ვატარებთ და ისეთ ფორმულირებას ვიმუშავებთ და ვთავაზობთ, რომელიც ჩვენ კონტექსტს მორგებულია, ვინაიდან არც ერთი ქვეყნის რომელიმე კონკრეტული მუხლის პირდაპირი თარგმნა არ ნიშნავს იმას, რომ ეს მუხლი კარგი არის საქართველოსთვის. ამიტომ ყოველთვის ვცდილობთ, რომ მოვარგოთ ქართულ კონტექსტს და ქართულ პრობლემატიკას ის მუხლები, რასაც ვამუშავებთ, და მიგვაჩნია, რომ ამ მუხლების მიღებას წინ უნდა უძღოდეს დისკუსიები და მათ შორის ეს დისკუსია არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე საკითხზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ეს არის ცნობიერების ამაღლება საზოგადოებაში. სამწუხაროდ საქართველოში გვაქვს გამოცდილება, როდესაც არსებობს მუხლები, მაგალითად ოჯახში ძალადობის მუხლიც იყო ასეთი, 126 პრივა მუხლი, ანუ მუხლი არსებობდა, მაგრამ არ არსებობდა სტატისტიკა, არ არსებობდა გამოძახება, არ არსებობდა გამოძიება, ანუ თავისთავად მუხლის ქონა ყველა პრობლემას არ აგვარებს. ძალიან მნიშვნელოვანია და სექსუალურ შევიწროებას სწორედ ასეთი მუხლია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებამ იცოდეს ამ მუხლის არსებობის შესახებ, რატო ვიღებთ ამ მუხლს, რა შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ, ვის უნდა მივმართოთ, როგორ უნდა გამოვიყენოთ. ანუ საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლება პირდაპირ კავშირშია იმასთან, კონკრეტული მუხლი იქნება თუ არა ეფექტური და იქნება თუ არა პრაქტიკაში დანერგილი და გამოყენებული. ამ მხრივ ჩვენ დავიწყეთ ერთ-ერთი კამპანია, რომელიც Facebook-ის შუალებით, რომელსაც ქვია რა მოხდა ქუჩაში, თუ თქვენ ამ გვერდს ჯერ არ იცნობთ, ნეგირჩევთ, რომ შეხვიდეთ და გაეცნოთ. აქ გვწერენ ქალები, ქონდა ერთი შემთხვევა, როდესაც ბიჭმაც მოგწერა საკუთარი გამოცდილების შესახებ სექსუალური შევიწროების თაობაზე და დაახლოებით ამ დღეისათვის ერთი თვე არაც ეს გვერდი მუშაობს, დაახლოებით 70-მდე ასეთი ისტორია გვაქვს. ნაწილი არის ანონიმური, თუ ძალიან ასე ვთქვათ სკანდალური არის ესა თუ ის ისტორია,
magram națiile nachevarze medii am istorie bisa aris aranonimuri anu adamene biasa xelben sahel zgvars tavis potosurat agzavnian imistvis rom chven sazogadoebas davanakhot u ramdenad gavrtselebulia roguri mravalperovani aris seksualuri she დღეს საქართველოში. Ამ კამპანიას ამ ეტაპზე მოყვა ის რომ იყო გარკვეული ეგრეთწოდებული უკვე ეფექტი ჰქონდა, როდესაც განსაკუთრებით კაცები ამბობდნენ რომ ეს არის მოგონილი, ეს არ არის ნამდვილი, ეს არ შეიძლება ხდებოდეს, ეს არ შეიძლება იყოს ესე გავრცელებული. Სამწუხაროდ ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც არის თავისი შინაარსით ქალური პრობლემა, ანუ უფრო მეტად ქალები განიცდიან ამა თუ იმ პრობლემას, ეს და შემდეგ ეს არის ხოლმე ტაბუირებული საკითხი, ამის შესახებ საზოგადოების დანარჩენ წევრებმა არ იციან. Და სწორედ აქედან მოდის ესეთი წინააღმდეგობაც. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქალებმა დაარღვიონ დუმილი, ის რომ ქალის სირცხვილად აღარ ითვლებოდეს სექსუალური შევიწროება, ის რომ ქალი შოკში კი არ ვარდებოდეს, როცა ასეთ რაღაცას განიცდის, არამედ იყოს აღჭურვილი და მომზადებული იმისთვის, რომ დაიცვა საკუთარი უფლებები და რაც მთავარია, სახელმწიფო იდგას ქალის გვერდით, მაგრამ იმისთვის, რომ თუნდაც პატრულის ოფიცერი იყოს ქალის გვერდით და დაიცვას მისი უფლებები, აუცილებელი არის შესაბამისი მუხლის არსებობა. Ამას წინათ გქონდა ჩვენ ესეთი პრაქტიკა, რომ რამდენიმე გოგო გვიან საათებში ვიდექით კაფის გარეთ, საუბრობდით, მოვიდა ერთი არაფრიზე მდგომარეობაში მყოფი ახალგაზრდა, რომელიც არ წავიდა იქ ეგრეთ წოდებული ბჭყალებში კომპლიმენტებითა თუ სხვადასხვა წინადადებით ცდილობდა ჩვენ შევიწროებას, შეწუხებას, გამოვიძახეთ პატრული, მოვიდა პატრული, გვეკითხება, რომ აი რაში შეგაგინათ, გცემათ, ესეც შეკითხავს, გვიგონებთ, რომ არა. Arts și uginebia aravistui, arts heliar daut cam sa. Apar așa și a problema cu echit heba patrulia, nu ai patrulistui, da, ci da, sutiani ahsna, rom adamiani, nu, ševitro, vreau să ne dea greu, ghitro, ševitro, vara, sa am arătat, dar vreau da, ma reagire pasis, vermo ahtes, tunta da, ci da, mi sa ahsna, rom ce n arunga țavi de timp cu ci dan, arme din țavi de se sahaga za romilit vermitis. Dar omul zice, ce n gada, uite, და ჩვენ ხوار დავარგოდით კანზე, ჩვენ ხوار წემდით ახლა იმ კაცო, თუმცა ახლა კაცებს იგივეს ვერ გაუბედავდა, ნამდვილად ესე ვერ შეაწუხებდა, იქ რომ ახალგაზრდა ბიჭები მდგარიყვნენ, იმის მეასეთს ვერ გაუბედავდა, მაგრამ თავს ამის უფლებას დღეს კაცები აძლევენ და როდესაც პატრული გამოვიძახეთ, ვერაფრით ვერ მიხვდა, რატო ვიძახებდით პატრულს. Ვერანაირი ადამიანები ხართ თქვენ, გეუბნებთ, ანუ რის გამოიძახეთ, თქვენ გინდათ რომ დამიჭირო. Ნო, მოკლედ ბოლოს როგორც იქნა ეს აღზრდელობითი სამუშაოები ცაკე ამ კაცთან ჩატარდა და ცაკე პატრულის კონკრეტულ ეკიპაჟთან ჩატარდა და პატრული მიხვდა რომ ეს ნამდვილად უნდა გაეყვანა ეს ადამიანი იქიდან, მაგრამ მას რომ ჰქონოდა კონკრეტული კანონი, მუხლი და ტრენინგი გავლილი, არ დაგჭირდებოდა არაფერი, მას უკვე საშუალება ექნებოდა რომ დაეჯარიმებინა მაგალითად ეს ახალგაზრდა, რომელიც იქ იყო და ესე როგორ თქვა, მამაკაცურად და ნამდვილი კაცებით დახვდა პატრულს, არ შეეშინდა და არ გაიქცა თავის დამოკიდებულება, ესეთი იყო, მიუხედავად იმისა რომ სამართალ დარღვევას ჩადიოდა. ძალიან მნიშვნელოვანია რომ პატრულსაც ჰქონდეს ბერკეტები იმისთვის, რომ როცა ხედავს, როცა გრძნობს, რომ ეს სწორი არ არის, რაც აქ ხდება, ამას სახელი დაარქვას და შესაბამისი მსვლელობა მისცეს საქმეს. დასასრულს მე წაგიკითხავთ მუხლს, რომელიც დღესდღეობით ასე ჟღერს და არის საუკეთესო პრაქტიკაზე დაფუძნებული და შემდეგ უკვე შეგვეძლება, რომ დისკუსიის რეჟიმში გადავიდეთ, მე მგონი. Сексуалური შევიწროება, საზოგადოებრივ ადგილას სექსუალური შევიწროება გულისხმობს ადამიანისთვის არასასურველ სექსუალური ხასიათის ფიზიკურ, ვერბალურ ან არავერბალურ ქმედებას, რომელიც განზრახან გაუფრთხილებლობით გამოიწვევს პირის დამცირებას, შეურაცხყოფას, შეშინებას ან ამისთვის მტრული გარემოს შექმნას. Ეს გამოიწვევს დაჯარიმებას, ამ ეტაპზე წერია 200-დან 1000 ლარამდე, თუმცა ბუნებრივია დეტალები ამ ფრის, მათ შორის სანქციებიც ექვემდებარება განხილვას და ამას მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ წინადადებას პარლამენტი მალე განხილავს და დაუჭერს ხარს სწორედ ისეთი შემადგენლობით და ისეთი ფორმულირებით, რომელიც უკეთესად იმუშავებს ქართულ რეალობაში. მადლობა. Მადლობა, კავტრონობა, ამ ისაუბრა დეტალურად იმ პრობლემაზე, რომ რეალურად ასეთი პრაქტიკა, როგორც დასაქმების ადგილებში, ასევე ტრანსპორტში და საჯარო ადგილებში სექსუალური შევიწროება არსებობს, ამ საკავშირებით არის კონკრეტული ინიციატივა საკანონმდებლო
inițiativat sta, imediat gaxrom, vahloes hanepsi, realat taitskeba, kahilva, am inițiativis. Asevirat că m-am dat zalia mișnaluani arisrom, da, zalia de tro, da, utpet, rat că m-am dat, stobire bi sama galeba, sta zalia mișnaluani aris, kide vrt khazika esva, zogatat, am moment, dmačuri socialuri, xelși, datske buli campanii, ce s-a hebe, concretuli magalitebi, concretuli precedentebi, rombelicaki, homomokvanili, me privari zalia mișnaluani rom, tu dat si sama ta danța organovic armand gândevis, gansko bebi, șeițualos. Da, zogada taki ko aseve nakhsenebi sitqa dumili rois dumili unda dasrudes da namdulat albat dro aris da chveni dghevandeli diskusiats ekheba soret amas rom amaze meti dumili agar sheizleba da amaze sajarot unda visaobrot da me minda aseve kidev erti kleva gavixsen romelits tu sorat vaqs 2014 cels iqo momzadebuli socialuri metsnierebis centris mier iqo aseti kleva chatarebuli romelits ekheboda aseve seksualur shevitsroebas იქ პირდაპირ დასმულ კითხვას ხომ იყო თუ არა ადამიანი დასაქმებული ადამიანი სექსუალური შევიწროების მსხვერპლი პირდაპირ პასუხობდა მხოლოდ ქალთა 3% დანდადებით პასუხი იყო მხოლოდ 3% მაგრამ დაახლოებით იგივე კითხვა ოღონდ სხვა ფორმულირებით დასმული მაგრამ შინაარსი იყო ჩანდა იმ კითხვიდან რომ რეალურად 38% იყო რეალურად მსხვერპლი რომელსაც ცხოვრებაში ერთხელ მაინც ჰქონდა სამუშაო ადგილზე ისეთი არა შეიძლება ითქვას ara nu s-a simțit nici cum trebuia, scăpăs cum trebuia, cam o stilie, aștepti cum aștepti, oza trameti procente, calibista, mama câțebi sau procente, tu stolat maxosta. Scrie urt cel metru lepsi ma zero, n-am de nădari, este problema, da ma luli, da paroli, razet sa zuga doi băși, riat sau bari, beu sar sursta. Am kit hamant realurat, beu ragața parda hada. Da, kide urt coleva zemi da visa obrot, ma choris, ce sa obrot, rom problema, risa se visa jaro, speroși, sexualuri, ševitroeba, ma choris, sa zuga doi băi transporti. Tam martule bit zalia mișloani cu levam zada calta sa informații o centris mier, cotahni sin, da mi s-ar mandgen, scalbatul Mariam, ceretel smindau tovom, am coleva sa ndakav și debit, ca gvați tose sculeva, da se vesa zuga doi brivit, no bire mi s-a mahle bis mișloani baze i sau prosta, impactor evze, mi s-a obrot, coleva șede kebze, da se impactor evze, mi s-a obrot, risga moc sub scheplic și dat arsa obrops, scoada mi-a neptan, tu ți-ai beptan, am sa kitrse. Როგორც მოგახსენებთ, კვლევა ჩატარდა თბილისის მეტროში და კვლევის რეპრეზენტატივობისათვის შეირჩა 14 მეტრო სადგური მათი დატვირთვის და გეოგრაფიული ადგილმდებარეობის გამო. კვლევა ტარდებოდა ეგრეთ წოდებული პიკის საათებში დატვირთვის დროს და გამოკითხული იყო თითქმის ყველა ასაკობრივი ჯგუფი. 18-დან 21 წლამდე, 21-დან 30 წლამდე, 30-დან 31-მდე და ზემოთ. Კვლევა ჩატარდა ახალგაზრდების ჯგუფის მიერ, ეს იყო ბაკალავრის დამამთავრებელი კურსის სტუდენტები და მაგისტრატურის სტუდენტები, რომლებიც წინასწარ იქნნენ გადამზადებულები კითხვის სწორად დასმაში. იქინა გამომდინარე, რომ ცნება სექსუალური შევიწროება, ჰარასმენტი მოსახლეობისთვის, როგორც უკვე წინა გამოსვლელებმა აღნიშნეს, არის საკმაოდ სენსიტიური. საკმაოდ რთულად აღსაქმელი და ხშირ შემთხვევაში შევიწროების ფაქტს არც აღიქვამენ, როგორც შევიწროებას. Interviurile ცდილობდნენ კითხვა დაესვათ კონკრეტული ფაქტებიდან გამომდინარე, გამოვლინების სახეებიდან გამომდინარე. Კვლევის შედეგად მიიღეთ ასეთი შედეგები, რომ რესპონდენტთა, გამოკითხულ რესპონდენტთა 55%-მა დადებითად გასცა შეკითხვას პასუხი, რომ ცხოვრებაში ერთხელ მაინც ყოფილან სექსუალური შევიწროების მსხვერპლები საზოგადოებრივ ტრანსპორტში. Tumca anketebis gadakitqvis dros aseti shtabishdileba rchebota rom im 55%-ze gatsilebit upro didi raodenoba gaxdat seksualuri shevitsroebis mskhverpli tumca am faktebs vera ghikvavnen rogorc shevitsroebas da rogorc chveulebri egret tsodebul mamakatsur komplimentz ise aghikvavnen da titkos kulturul natilat miichnevnen mishnalovania is faktits da savalaloa rom მსხვერპლთა უმრავლესობას არ მიუმართავთ დახმარებისთვის არც პოლიციის თანამშრომლებისთვის, არც მეტროს და ტრანსპორტის სხვა მგზავრებისთვის, ვინაიდან ეშინოდათ სექსუალური შევიწროების ფაქტის ფიზიკურ შევიწროებაზე გადასვლის, ეშინოდათ
იმის აღალმაღალი სატეხვის და არც იცოდნენ რა შეიძლებოდა, რა გამოსავალი შეიძლებოდა მოყოლოდა ამ ფაქტებს. აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა ცნობიერების ამაღლების და ინფორმირებულობის მნიშვნელობას მოსახლეობაში, ისევე როგორც შესაბამისი ბერკეტების ქონა სამართალდამცავი სტრუქტურების მხრიდან და საკანონმდებლო მექანიზმის აუცილებლობას. Გარდა ამისა, მნიშვნელოვანი მონაცემია, რომ რესპონდენტთა 85.5% გახდა იყო მოწმე სექსუალური შევიწროების სხვა მგზავრის მიმართ. Თუმცა მათაც არაფერი არ მოიმოქმედეს და მინდა რამდენიმე ციტატა მოგიყვანოთ რესპონდენტების, თუ რატომ ვერ დაეხმარენ ამ სხვებს. ჩემი საქმე არ იყო, ჩემი დახმარება საჭირო არ იყო, მდგომარეობა არ მიმაჩნდა მწვავედ. Არ ვიცი როგორ შემეძლო დახმარება, არ ამგონია მსხვერპლს ჩემი დახმარება სჭირდებოდა. Და ყველაზე საინტერესო ფრაზა, მე ვერ დავეხმარებოდი, რადგან ზეწოლა პოლიციელის მხრიდან ხდებოდა. Მნიშვნელოვანია ის ფაქტიც და ის გარემოებაც, რომ ხშირად მიზეზს ასახელებდნენ მამაკაცებში ნაკლებ აღზრდას და კულტურას. თუმცა, რა თქმა უნდა, იყვნენ რესპონდენტები, რომლებიც ხაზს უსვამდნენ ფაქტს, რომ ქალები ღირსეულად ვერ იქცევიან ტრანსპორტში. Არაცუიათ სათანადოდ. Მეტრო ძალიან დატვირთულია, უსაფრთხოების პერსონალი ფიზიკურად არ არის მეტროს ას მატარებელში, რომელშიც ყველაზე მეტი ფაქტი ხდება. Არ არის უსაფრთხოების კამერები მეტროს სათვითონ მეგრძოდებულ ვაგონში, რის გამოც ფიზიკურად შეუძლებელია ფაქტის დამტკიცება და ამტკიცებულებით, რომც მივიდნენ სამართალდამცავ სტრუქტურებთან და მეტროს დაცვის სამსახურთან, ფაქტი არასდროს არ არის სერიოზულად აღქმული. Ამ კვლევის შედეგად ჩვენმა ორგანიზაციამ რამდენიმე რეკომენდაცია გამოავლინა. Პირველი, რაც უკვე ვისაუბრეთ, ეს იყო ცნობიერების ამაღლება და მოსახლეობის ინფორმირებულობა და ზოგადად ცნების სექსუალური შევიწროების და ზოგადად შევიწროების განმარტება და ახსნა, ფორმების მიწოდება და განმარტება, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი მოვლენა, რომ ეს არ შეიძლება მოვითმინოთ და ამაზე გავჩუნდეთ. Შემდგომ მეორე რეკომენდაცია იყო საკანონმდებლო ბაზის დახვეწა და შევიწროვების, როგორც სამართალ დარღვევის აღიარება და ამისთვის შესაბამისი სანქციების და ბერკეტების მოფიქრება და საკანონმდებლო ბაზის გაუმჯობესება ამ კუთხით. Თუმცა საკანონმდებლო ბაზის გაუმჯობესება და თუნდაც ამ ცნების განმარტებას თან უნდა მოყვეს კანონის იმპლემენტაციის გზები. Უნდა იყოს მოთხოვნა საზოგადოებიდან ამ კანონის აღსრულებაზე და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, უსაფრთხოების სექტორის გადამზადებასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება და ვფიქრობთ, მათი არასერიოზული დამოკიდებულება ამ სექსუალური შევიწროების ფაქტებთან დაკავშირებით შესაძლოა იყოს კიდევ ერთი მიზეზი, რის გამოც ბევრი ქალი უკან იხევს და აღარ მიმართავს სამართალდამცავ სტრუქტურებს ასეთ ფაქტებთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. Ну, ჩვენ ნახეთ ციფრებში კვლევის შედეგები, ის რომ პრობლემა ნამდვილად არის სერიოზული, ეს თუნდაც ეს ციფრებიც მეტყველებენ ამაზე და ის რომ ძალიან ბევრი ნამდვილად ვერ აღიქვავს თუ რა არის ეს არის მართლა კულტურის ნაწილი თუ არის ეს შევიწროება, ნუ ესეც ალბათ ფიქრობ დამფიქრებელია და ზოგადად ის რომ არ მიმართავს რეაგირებისთვის სამართალდამცავ ორგანოებს, თუნდაც ის ფაქტი რომ ძალიან ბევრი ხო პროცენტულად დადასტურდა კვლევის შედეგად, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იყო მოწმე, გახდა მოწმე სექსუალური შევიწროების. მაგრამ როგორც ხდება ხოლმე, რომ ეს არ არის ჩემი საქმე და რეალურად არანაირი რეაგირება არ მოხდარა. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ და კიდევ ერთხელ დღეს უკვე რამდენად გავიმეორეთ, რომ საზოგადოების ინფორმირებულობა, ცნობიერების ამაღლება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, იმ საკანონმდებლო ცვლილებებთან ერთად არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და სწორედ აქ განსაკუთრებული ყურადღება ექცევა სწორედ სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების და უსაფრთხოების სექტორის წარმომადგენლების მომზადებას და გადამზადებას ამ საკითხთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა. Ძალიან მოკლედ ჩვენ უკვე მიმოვიხილეთ არსებული მდგომარეობა გარკვეულწილად და მე ახლა მინდა გავხსნა უკვე დღევანდელი შეხვედრის მეორე ნაწილზე გადავიდეთ კომენტარებისთვის, კითხვებისთვის მოხსენებლებთან და გთხოვთ წარმოადგინოთ თავი უკვე ორი ხელს ხედავ და პირველი რომელი იყო მაშინ ვერ დავინახე თუ კარგი კი ბატონო მაშინ თქვენ შემდეგ თემური შემდეგ თქვენ კი ბატონო მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან წარმოგიდგენთ ჩემთვის მადლობა მთავრობის ადმინისტრაციის წარმომადგენელი
ძალიან დიდი მადლობა ღონისძიების ორგანიზატორებს, ძალიან მნიშვნელოვანი დისკუსიის ორგანიზებისათვის და კვლევის ორგანიზატორებს და ავტორებს, რომლებმაც წარმოგვიდგინეს ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი კვლევა. რამოდენიმე საკითხს მინდა შევეხო, პირველ რიგში ეშეხება კურსს, რომელზეც დასაწყისში იყო საუბარი. Cursii moițaus sajaros dasakmebis sferoshi sajaro mohelita gadamzadebas anu da sakitxs ekheba romelis aris samushao adgze seksualuri sheviztroeba. Cursii namdulat sheikna aghmasrobeli khelsuflobis tsarmomadgelta aktiuri chartulobit da zalyan didi aris neba da chartuloba soret aghmasrobeli khelsuflobis tsarmomadgelnebis khvida rom uqebashi mohdes am cursis gavlas soret mat tanamshomlobis mier. Უკვე იყო საუბარი, რომ ტოლფთა სამინისტრომ უკვე დანერგა, არაფორმალურად, თუმცა 90%-მა უკვე თანამშრომლების გაიარა აღნიშნული კურსი. Ასევე მზაობას გამოთქვამს თავდაცვის სამინისტრო და ისინიც გეგმავენ აღნიშნული კურსის გავლას და უკვე მოწოდებას მოუწოდებენ თავიანთ თანამშრომლებს, რათა გაიარონ ეს კურსი. Რაც შეეხება საკანონმდებლო ცვლილების საკითხს, მივესალმები, რომ საკითხზე დაიწყო მსჯელობა, რომ უნდა განხორციელდეს ეს საკანონმდებლო ცვლილება და როგორი ფორმით მოხდება ეს უკვე სამუშაო პროცესია და მისასალმებელია ეს პროცესი, რაც ახლა მიმდინარეობს და უკვე საკანონმდებლო ცვლილებებს თან მოსდევს ის აქტივობები, რაც გულისხმობს უკვე ცნობიერების ამაღლებას, რაც იყო საუბარი. Შესაბამისად, როდესაც მოხდება სამოქმედო გეგმის, უკვე ახალი სამოქმედო გეგმის შემუშავების პროცესი, დარწმუნებული ვარ, რომ ეს კომპონენტიც იქნება გათვალისწინებული მაშინ, როცა გვექნება საკანონმდებლო ბაზა იმისთვის, რომ გადამზადდეს თანამშრომლები და მოხდეს უკვე ის აქტივობები, იმ აქტივობების შესრულება, რაც დაკავშირებული იქნება ცნობიერების ამაღლებას, თუნდაც სამართალდამცავი უწყების წარმომადგენლებისა თუ საზოგადოების. Ასევე მინდა და მომეწოდებინა ინფორმაცია კომისიასთან დაკავშირებით. Აღმასრულებელ დონეზე იგეგმება გენდერული კომისიის შექმნა, რაც გულისხმობს იმას, რომ ეს კომისია განახორციელებს სამოქმედო გეგმის შესრულების მონიტორინგს, ანუ ფაქტობრივად სამოქმედო გეგმას დააკვირდება უწყებათა მხრიდან, როგორ ხდება განსაზღვრული აქტივობების შესრულება. Da, ეს არ იქნება არანაირად არ გადაკვეთს პარლამენტში არსებულ საბჭოს ფუნქციონირებას, ეს იქნება დამოუკიდებელი ორგანო, რომელიც აღმასრულებელ დონეზე ხელს შეუწყობს იმ აღებული ვალდებულებების თუ სამოქმედო გეგმის ეფექტიან შესრულებას, რაც გვაქვს განსაზღვრული უკვე დოკუმენტებით, რომ ეს არ დარჩეს დოკუმენტად და უფრო მეტი გარანტია გქონდეს სწორედ შესრულების. Ძალიან დიდი მადლობა, კითხვის პროცესში ჩემეც შევეცდები, ჩვენი მხრიდან თუ რამე იქნება კითხვა, გიპასუხოთ. Მადლობთ კიდევ ერთხელ. Დიდი მადლობა ამ ინფორმაციისთვის. Თხოვთ. მოგესალმებით, თემური ქორიძე, სახალხო დამცველის აპარატი. მე მინდა გავიზიარო ის მოსაზრება, რომ საკანონმდებლო ცვლილებები მართლაც საჭიროა მიმართულებით, ასევე ისიც, რომ საჭიროა ამ ცვლილებასთან ერთად სწორი პრაქტიკის შემუშავება და ამ ხრივ სამართალდამცავი უწყებების წარმომადგენლების ცნობიერების ამაღლებაც, რომ საკანონმდებლო ცვლილებების შემდეგ პრაქტიკაც იყოს ისეთი, როგორიც დაიგეგმა ამ საკანონმდებლო ცვლილებებით, თუმცა მაინც მინდა ამ ცნობიერების ამაღლებაზე შეკითხვა დავსვა. ჩემს წინ გამომსვლელმა მთავრობის ადმინისტრაციიდან კი გარკვეულწილად უპასუხა, თუმცა მაინც კონკრეტულად თუ შეიძლება ამაზე ან პარლამენტის წარმომადგენლისგან პასუხის მიღება ამ მთავრობისგან. ცნობიერების ამაღლება უფრო მეტად საზოგადოების წარმომადგენლების, რომ არ იყოს ასეთი ტენდენცია, როდესაც სექსუალურ შევიწროებაზე ვეკითხებით, 3%-მა თქვას, რომ ის იყო მსხვერპლი, მაგრამ როდესაც ფორმულირებას ცვლით, უკვე 40%-მა თქვას, რომ ინფორმირება იყოს სწორი. თუ გეგმავს სახელმწიფო რაიმე ისეთ ღონისძიებებს კონკრეტულს, სადაც ჩადებული იქნება საზოგადოების ცნობიერების ამაღლება. გასაგებია, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები აკეთებენ პერიოდულად ასეთ, ატარებენ ასეთ ღონისძიებებს და ეს რა თქმა უნდა კარგია, მაგრამ ალბათ მე ვფიქრობ, სულ სხვა ფასი ექნება, თუ კი ამაში სახელმწიფო ჩადებს რესურსს და ეს იქნება კარგად დაგეგმილი, გარკვეულ დროში გაწერილი კონკრეტული ღონისძიებები, რომელიც მოსალოდნელ შედეგზე ამ დროის ამოწურვის შემდეგ იქნება გათვლილი. თუ არის რამე ასეთი გეგმა, ან თუ იგეგმება შემუშავება რაიმე მსგავსი ერთწლიანი, ორწლიანი ან რაღაცა დროში გაწერილი გეგმის. Მადლობა, მოდი იქნება ასე ვქნათ, რომ ავიღოთ რამდენიმე კითხვა და მე ერთად რომ უპასუხოთ გამოსვლელებმა. მე ვარ, მე მგონი მიკროფონი არ მჭირდება, რა ვიცი.
Ki batonam. Mogesalmebit, me var Maia Kuprava, Sharvasite, Tsarmovadgen, Deruli Tanasorobis Ksels, ძალიან დიდი მადლობა ასეთი მნიშვნელოვანი ღონისძიების და თემის განხილვისთვის. Პირველ რიგში მინდა ბატონო უჩა გადმოგცეთ ქალბატონ რუსუდან კერვალიშვილის თხოვნა, რომელმაც დღეს დილით სანამ ის წავიდოდა იმ პროცესზე, მთხოვა რომ ის ელოდა რომ მას დააკავებდნენ და ამიტომ მან თხოვა რომ თქვენ თუ შესაძლებელია აიღოთ თავიდანვე დააკვირდეთ ამ პროცესს. Სამწუხაროდ ის არენდობა სახელმწიფოს 2010 წლიდან ის მუდმივად გრძნობს სახელმწიფოსგან ზეწოლას და არანაირ მხარდაჭერას. Ამიტომ გადმოგეცით ეს ინფორმაცია და აქვე მივაბავ სწორედ ქალბატონი რუსუდანის დროს 2010 წელს. Ეს ალბათ ეკას კარგად ახსოვს, როცა იყო გენდერული თანასწორობის კანონის განხილვა პარლამენტში, სწორედ გენდერული სექსუალური შევიწროება ჰარასმენტი განმარტება იდო ამ კანონში, რომელიც ძალიან კარგად იყო ფორმულირებული, მაგრამ სამწუხაროდ იმდროინდელი პარლამენტი არ იყო მზად მიიღო როგორც კვოტირების მექანიზმი, ასევე სექსუალური შევიწროების საკითხი და საოცარი დისკუსიების და დებატების შემდეგ და ერთ ურთიერთშეურაცხყოფის შემდეგ, რომელიც მივიღეთ არასამთავრობო სექტორმა, აღმოიღეს. Ამიტომ საქართველოს პარლამენტს აქვს გამოცდილება, რომ მას შეეძლო ეს მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაედგა 2010 წელს, მაგრამ ის მან ჩააგდო. Ასევე ახლა 2017 წელს პარლამენტს აქვს საშუალება, რომ მან ეს განახორციელოს თავის კანონმდებლობაში. Პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ გენდერული თანასწორობის კანონი იყო ძალიან კარგი კანონი თავის დროზე, როცა ჩვენ შევიმუშავეთ, ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ სამწუხაროდ ის გამოიშიგნა და გამოიფილტრა და ისე მივიღეთ, რომ დიდი მნიშვნელობა არ აქვს. Ამიტომ ვფიქრობ, რომ იქაც რო გაჩნდეს, ძალიან კარგი იქნება. Მე ვფიქრობ, რომ ოჯახში ბაიამ აღნიშნა, რომ ოჯახში ძალადობის კანონიც იყო ცოტა ზედაპირული თავის დროზე და მისი განხორციელება სამწუხაროდ ძალიან გვიან დავიწყეთ, მიუხედავად იმისა, რომ 2006 წელს უკვე ჰქონდა კანონი და დღემდე ვერ შევძელეთ მისი სრული ამოქმედება. Მე ვფიქრობ, რომ პირველი პრობლემა ამ კანონის მიღების დროს იყო ის, რომ ჩვენ საზოგადოება არ გვყავდა მზად. Დღემდე საზოგადოება არ აღიარებს ოჯახში ძალადობის პრობლემას. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ კანონპროექტთან ერთად შევიმუშაოთ, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, რომ ქალბატონი თამარი ცდილობს, რომ ყველა ჩვენი ინიციატივა მან პაკეტად შეკრას და შემდეგ წარადგინოს პარლამენტში, მაგრამ აუცილებელია ნაბიჯები გადავდგათ. Სწორედ პრევენციაა ის, რომ ჩვენ საზოგადოებას გავაგებინებთ, რა არის სექსუალური ძალადობა, რა იგულისხმება ამაში და არა ჯერ კანონი მივიღოთ და მე, თუმცა ერთდროულადაც შეგვიძლია, მთავარია რომ არ დავაგვიანოთ და კიდევ უფრო არ გავამძაფროთ სიტუაცია. დიდი მადლობა. Კითხვა არ მქონდა, გამოვიდა რომ რეკომენდაციები მქონდა. დიდი მადლობა. Თუ არის კიდევ კითხვა, კითხო. Დიდი მადლობა. Მე შეკითხვაც მაქვს და პატარა მცირე კომენტარიც. ქალბატონ მარიამ, თქვენ აღნიშნეთ, რომ თქვენ სკოლაში გამოიკითხეთ 18 და ანუ ასაკობრივი ჯგუფები მოგვეცით და ყველაზე ესე იგი დაბალი ასაკის იყო 18 წელი, მაგრამ რეალურად აი დისკუსიის მანძილზეც არ გაჟღერებულა, რომ ეს პრობლემა, ანუ სექსუალური შევიწროება საჯარო სივრცეში ყველაზე აქტუალურად შეიძლება ედგეს სწორედ არასრულწლოვან ადამიანებს, არასრულწლოვან გოგონებს. Და სრულწლოვნებისგან განსხვავებით მათ უფრო ნაკლები ინფორმირებულობა აქვთ და უფრო ნაკლები გამბედაობა, რომ ამაზე ისაუბრონ. Თუ დაუშვათ სრულწლოვანი ახალგაზრდების შემთხვევაში სხვადასხვა მექანიზმი არსებობს, რომ ამის შესახებ მათ ისაუბრონ, არასრულწლოვნების შემთხვევაში საერთოდ ეს დახურული თემა იმდენად დახურულის, რომ საკუთარი ოჯახის წევრებსაც კი ვერ ეტყვიან და საკუთარ მეგობრებსაც კი ვერ ეტყვიან. Ანუ ეს ყველაზე უფრო მოწყვლადი ჯგუფი კიდევ აი ამ ჯგუფში არის არასრულწლოვნები, რა თქმა უნდა, და ვფიქრობ, რომ როდესაც ცნობიერების ამაღლებაზე არის ლაპარაკი, ეს თემა უნდა შევიდეს სკოლაში და ეს თემა უნდა შევიდეს უნივერსიტეტში. Და კარგი, მე მაინტერესებს, ანუ ეს კომენტარი იყო ჩემი, მაგრამ მაინტერესებდა, რატომ დაიწყეთ თქვენ გამოკითხვა 18 წლის ასაკის ადამიანებისგან და არა უფრო დაბალი ასაკის ადამიანებისგან, იმიტომ რომ რეალურად ბავშვები
10-12 წლის ასაკიდან უკვე დამოუკიდებლად გადაადგილდებიან საჯარო სივრცეებში მარტო. Მადლობთ. Მადლობა, ბარემ კიდევ ერთი კითხვაც და შემდეგ ვასხო და მეორე, თუ თქვენი ყავით მე მგონი შემდეგ. Თუ დაუთოთ მაშინ მიკროფონი ისაა, კარგი. Არა, არა. Კარგი, მოკლედ ჩამოვაყალიბებ თქვენის ნებართვით მაია ხუსიშვილი იურიდიული დახმარების სამსახური. Საინტერესო კვლევა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ეს საკითხი, დავეთანხმები იმ გამოსვლელებს, რომლებმაც აღნიშნეს, რომ ალბათ პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის ცნობიერების ამაღლება და აქედან გამომდინარე მინდა ერთი პრაქტიკული კითხვა დავსვა, ალბათ ამ თემაზეც ნაფიქრი გექნებათ. მოგეხსენებათ, რომ იგივე ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევაში თუ სისხლის სამართლის კოდექსში თუ ეს ცვლილება განხორციელდა, ბუნებრივია მოითხოვოს მტკიცების ტვირთს. რაღაც ეტაპზე სისხლით უფრო მაღალი სტანდარტი გვჭირდება, ადმინისტრაციულში შეიძლება არანაკლები. ამიტომ აი თქვენ თვითონ აღნიშნეთ წეღან, რომ მოწმეთა ჩვენებები ფაქტიურად ბევრმა უარყო და ჩვენება არ მისცა ამასთან დაკავშირებით. ანუ აი პრაქტიკაში რამდენად არის ეს შესაძლებელი, რომ აი ეს მტკიცება მოვახერხოთ ამის, მივიტანოთ სასამართლომდე და შესაბამისი შედეგიც მივიღოთ. ალბათ ამაზე ნამსჯელიც გექნებათ. მადლობა. მადლობა. რახან მაშინ თქვენი ყავთ წინ, თქვენ თასში კითხვა ან კომენტარი და შემდეგ უკვე უპასუხოთ. შემდეგ გვექნება კიდევ შესაძლებლობა კითხვისთვის. მოგესალმებით, ლაზარი ჯობლაძე, ადამიანის უფლებათა ცენტრი. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ ამ თემის გააქტიურებისთვის და საინტერესო მოხსენებებისთვის, როგორც ანუ წეღან მოხსენებულობა საკუთარ გამოსვლებში აღნიშნეს გარკვეული რაღაც მიზეზები, ეგრეთ წოდებული სექსუალური შევიწროებისა, დასახელდა მათ შორის იყო კულტურაც. ხო და ჩემი აზრით ანუ გასათვალისწინებელია, რომ ამ კულტურის ნაწილი არამხოლოდ ანუ ყველა ამ კულტურის ნაწილები ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები. შესაბამისად ამ კულტურის წევრები არიან ჯარისკაცებიც და პოლიციელებიც და ამ მხრივ ქალი პოლიციელების და ქალი ჯარისკაცების თვალსაზრისით ჩემი აზრით ძალიან საინტერესო იქნებოდა, იმიტომ რომ კვლევაში მე მგონი მსგავსი ინფორმაცია ჯერჯერობით არ მოხვედრილა და არ ქონია შესაძლებლობა, რომ ვიცოდეთ. ან ინფორმაციის მოპოვებაც ჩემი აზრით არ იქნება ძალიან მარტივი იგივე პოლიციის თანამშრომლებისგან და ასე შემდეგ, თუმცა ამ მხრივაც ჩემი აზრით გარკვეული პრობლემები არსებობს. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც მინდა ყურადღება გავამახვილო, არის ის, რომ იგივე კულტურაზე საუბრისას და სტერეოტიპებზე და სტიგმაზე საუბრისას საუბრობთ იმაზე, რომ ანუ ქალები და ძირითად შემთხვევაში ვამბობთ და ყოველთვის ხვდებით იმას, რომ ქალები არის ქალები უფრო ხშირად ხდებიან მსხვერპლი, თუმცა ამ სექსუალურ შევიწროებას ჩემი აზრით არ შეიძლება გარკვეული სქესის მიხედვით ან გენდერის მიხედვით განსაზღვროთ, იმიტომ რომ იგივე კაცების მიმართ სექსუალური შევიწროება შეიძლება უფრო დიდ სტიგმასთან იყოს დაკავშირებული და უფრო დიდ სირცხულთან იყოს დაკავშირებული და ჩემი აზრით ამ მხრივ და ამ მიმართულებით უფრო მეტი ფიქრიც საჭირო არის ალბათ და მუშაობ. მადლობა. კარგით, მაშინ გავცეთ ხო პასუხები, გამოსვლელებს მინდა ვთხოვო და ასევე მაკე ქართო მარი. კი ბატონო, ცნობიერების ამაღლების საკითხს ეხებოდა პირველი შეკითხვა. რა თქმა უნდა, როგორც პრაქტიკა გვაჩვენებს, მაგალითად ოჯახში ძალადობის საკითხები, როდესაც წამოვიდა სამოქმედო გეგმის შემუშავების პროცესში, რა თქმა უნდა, გათვალისწინებული იქნა ცნობიერების ამაღლება როგორც სამართალდამცავი ორგანოების, ასევე სამოქალაქო, ასევე საზოგადოების შესაბამისად. როცა იქნება შესაბამისი საკანონმდებლო რეგულირება სამოქმედო გეგმის შემუშავების პროცესში გათვალისწინებული იქნება და ანალოგიურად როგორც იყო ოჯახში ძალადობის შემთხვევაში ჩაიდება აქტივობები, რომელსაც ექნება შესაბამისი ინდიკატორი, იქნება განსაზღვრული კონკრეტული პასუხისმგებელი უწყება და დამხმარე უწყება, როგორც დღეს ეს არსებულ სამოქმედო გეგმებში გვაქვს. რაც შეეხება სამოქმედო გეგმების შემუშავების პროცესს და ვადებს, როგორც მოგეხსენებათ, გენდერული თანასწორობის სამოქმედო გეგმას ამოეწურა მოქმედების ვადა და უახლოეს პერიოდში, დაახლოებით სავარაუდოდ ერთი თვის ვადაში, დაიწყება უკვე განახლებული პროცესი, ახალი სამოქმედო გეგმის შემუშავების პროცესი, რომელიც იქნება ანალოგიურად მაქსიმალური ჩართულობით განხორციელდება საზოგადოების არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების და იქნება ყოველას ექნება შესაძლებლობა წარმოადგენენ თავიანთი მოსაზრებები, როდესაც ვიმსჯელებთ კონკრეტული აქტივობების განსაზღვრასთან დაკავშირებით. ეს არის რაც ამ ეტაპზე თქვათ ჩემ პასუხი იქნება თქვენ მიერ დასმულ შეკითხვაზე. თუ რამის კონკრეტული იქნება კიდე. კი ბატონო.
Și ჩვენ მიერ შეთავაზებული მუხლის სქესს არ განსაზღვრავს, ანუ ნებისმიერი ადამიანი ისარგებლებს და ნებისმიერი ადამიანი იქნება დაცული ამ მუხლის მიხედვით, ვინაიდან კაცებიც ხდებიან სექსუალური შევიწროების ხვერპლი, განსაკუთრებით კი ჰომოსექსუალი კაცები ხდებიან შევიწროების ხვერპლი, ეს სხვადასხვა ქართული, მაგრამ უცხოური კვლევებით დასტურდება. Მეორე საკითხი აქ იყო საუბარი სამხილების შეგროვებაზე. Ჩვენ ფიქრობთ, რომ სექსუალური შევიწროება არ არის დანაშაული, რომელიც სისხლის სამართლის კოდექსით უნდა იყოს გათვალისწინებული, იმიტომ რომ ის სექსუალური ძალადობები იქ არის გათვალისწინებული, მაგრამ ეს მსუბუქი შემთხვევა და ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსი უნდა იყოს შედარებით საკმაოდ უფრო მარტივი, არის მტკიცების ტვირთის ამბავი. მაგრამ და მე ვფიქრობ, რომ იგივე მოწმეების ჩვენება სრულიად საკმარისი იქნება იმისთვის, რომ პოლიციამ უკვე ამოქმედოს ეს კანონი და მოწმეები რამ მეორე საკითხია, რომ დღესდღეობით არავინ ანუ პოლიცია რომ მოდის, იმიტომ რომ ეს არ არის სამართალ დარღვევა, არანაირ მოწმეების გამოკითხვას არ აკეთებს და საერთოდ არანაირ ესეთ ქმედებებს, ანუ ესეთ ნაბიჯებს საერთოდ არ დგამს, თორე იმას ვერ ვიტყვი, რომ საქართველოს მოქალაქეები არ თანამშრომლობენ პოლიციასთან, ან მოწმე ჩვენებაზე უარს ამბობენ სხვა შემთხვევებში, სხვა ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევებთან შემთხვევებში ვერ ვიტყვით, რომ საქართველოს მოქალაქეები არ თანამშრომლობენ პოლიციასთან, და მე მაქვს მოლოდინი, რომ ამაზე ითანამშრომლობენ. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ცნობიერების ამაღლება სწორედ ამისთვის გვჭირდება აქ, და მიმაჩნია, რომ თვითონ კანონის მიღებაზე დებატების გამართვა პარლამენტში უკვე იქნება ყველაზე სერიოზული ცნობიერების ამაღლება, რაც კი რომ შეიძლება სახელმწიფომ გააკეთოს, იმიტომ რომ ყოველთვის ყურადღების ცენტრში არის ასეთი ტიპის მოსმენები, ყოველთვის მედია ამას იტაცებს და ხვდება ძალიან ბევრ გადაცემაში ამაზე საუბარი, და ეს არის ყველაზე სწრაფი და ეფექტური მეთოდი იმისა, რომ გავაგებინოთ ადამიანებს, რომ რაღაცას ქვია სექსუალური შევიწროება და რა შეიძლება ამ დროს რომ გაკეთდეს. Მე გამოვეხმაურები ძალოვან უწყებებში დასაქმებულ ქალთა მიმართ სავარაუდოდ სექსუალური შევიწროების ფაქტებს. ჩვენ ეს საკითხი სიღრმისეულად არ გვიკვლავია, თუმცა რა თქმა უნდა იმის მოლოდინი გვაქვს, რომ იმ უწყებებში, სადაც სტერეოტიპულად მამაკაცურ სფეროებად არის განსაზღვრული სამწუხარო და ქალები ნაკლებად არიან წარმოდგენილნი მათ შორის გადაწყვეტილების მიღებ პოზიციებზე, გაცილებით მაღალი რისკები არსებობს სექსუალური შევიწროების. თუმცა აქვე მოვიშველიებთ ჩვენს ერთ-ერთ კვლევას, რომელიც ზოგადად და ქალთა ჩართულობას და წარმომადგენლობითობას ეხებოდა, სადაც ვთქვათ, პოლიციის თანამშრომლები და თავდაცვის სფეროში დასაქმებული პირები ფოკუს ჯგუფის მიმდინარეობისას საუბრობდნენ იმაზე, რომ ხშირ შემთხვევაში მათ არ განიხილავენ თანასწორად მამაკაცი კოლეგები, და მაგალითად ვთქვათ, თუ არის რაიმე დავალება შესასრულებელი, ეუბნებიან, რომ მოდი შენ აქ დარჩი ოფისში და ჩვენ წავალთ და ასე შემდეგ. ანუ ისინი ამის გამო თავს გრძნობენ დაჩაგრულად, ეს ჩვეულებრივი ბულინგის შემთხვევებია გავრცელებული იქაც, რომ ვთქვათ, არა თანასწორად აღიქვამენ ქალებს და სხვადასხვა სამუშაოს შესრულებისას ფიქრობენ, რომ ამას ქალი ვერ გააკეთებს ან არ შეასრულებს, და ამგვარი დამოკიდებულებები საკმაოდ გავრცელებულია. თუმცა საინტერესო იქნება სამომავლოდ მსგავსი კვლევის ჩატარება, ალბათ სექსუალური შევიწროების მიმართულებითაც. მადლობა შეკითხვისთვის. პირველ რიგში გამოვეხმაურები შეკითხვას კვლევის ჯგუფთან, რატომ დავიწყეთ 18 წლის შემდეგ კვლევა. მინდა დაგეთანხმოთ, რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია სკოლის ასაკის და არასრულწლოვანი ახალგაზრდების გამოკითხვა და მათი ისტორიები, თუ ყოფილან სექსუალური შევიწროების მსხვერპლი. თუმცა ხაზი მინდა გაუსვა, რომ ეს ცალკე სამუშაო ჯგუფია, ცალკე მიდგომით და განსხვავებული სტრატეგიით და მეთოდოლოგიით მოსაპყრობი ჯგუფია. ჩვენ კვლევაში მაინც მცირე რაოდენობის ახალგაზრდები იყვნენ გამოკითხულები, 3%-დან და დაახლოებით 3% იყო სკოლის მოსწავლეები, რაც შესაძლოა რეპრეზენტატიულ რიცხვს არ წარმოადგენდეს. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ცალკე მიდგომით და განსხვავებული მიდგომით გამოსაკითხი ჯგუფი იყო, არ გავაერთიანეთ დანარჩენ ჯგუფებთან.
Masele minte dacă te-am făcut imaginea să scolgă garantele sistemă și de programă și auzile blatarișe se dani arăm folos sexualuri și evit robiste, zoga de ce evit robiste, ne biscan marteba, ne biscan zoga de genderul tanas torobis aspecte, bi adamieni suplebebi, samo calco garantele bisca, etile bisa de sua, zgaus ca cotile bisa auzile belia, scolis mosaule, mascolis merhebi dan veicoden, tavi antiuplebebi, tavi suplebebi, da, rac anonii sau smat, amatu informis saladobiscan. Ce-am spus în acel moment, ochitul meu, mă însă, să vină, Edgar, Edgar, ce e nebure, ce e nebure, ce e nebure, ce e nebure. Ertim, eu, Turoța, Tuhiro, Tsunobiere, Bazgao, că te gândesc că trebuie accent de armigul smeru, că andovă și araris, haroze, haroze, viaris, bună brevă, tu înțeamnă, că nu știu, asta, că andovă, sule, sugot. Etapa problemă, am înțeles, discursul de galonie, de snobire, de slas, rugurt, că celul a dat procesul, omelit, nu prin cifre, da, o slujbă procesului, mi-toro, am mers tot abstractul lui și ezile, mă gândeam, s-a zgrăbit de concretul lui, sunt atunci certile, da, s-a slujbit arac. Tunța, am putea fi absolut rot, ghetam mai vitro, s-a cam după haroze pe arsebos, tunța, mai ure scriu, a sunt la gaul, masa sunt la gaul, s-a dat zirom, s-a cam după pachet, romeța, și am dat martor fundamentul nașromia, s-a dat la toți, s-a cam după o țicanul proiecte, da, hlovi, tu aș trebui, romeni, nișnul, o să dai erti, poate și, romeni, nișnul, sulis de practic, o țalen sa semnul, se ajută, în ambulis, conoții, scoile muhl și urtit, erti zgarde, și zdroiobit, dat mitro, compensații zgațeme, im și întoiești tu, când modul de sara, cam și zil, sahanțe, po argați, da, hlovi, roli, otri țeli, da, și în gome, se țamu, cum e de banu, a cazavați, că carbolul economic, ori, poate, nici de bine am oiu, am zis că atâșe că, ma clienat convenția, și urtit, moiți aș, titmiz, totul, el lasă jiro, că nu s-a cam dublat, sulebaz, tunca, tam te vătim, am zis că sexualul se vătroie, ba, unda copilul coa, s-a întors harot, arăris, mă jebolom de armă, mi-smeni, rămi de bine arăris, și leba, peste mecanicul de coa, arăți, ma gram, oșun coș, mi-ți aș, s-a cam dublat, organul, eurobiz, beurit, eurit, azriro, es, beurit, mi-a cineru, es, unda, iho, s-a cam sagit, și da, am sagit, ce unda, visa oprat. Că problema, imașim două mare obstrui, de sați, modul este că trebuie halcul în azi, plirța, dar se uită la șorii, zgoare, și în coași, ișle, plirte, bună, bri, molene, ca să dacă ați ori surtier tobi, sau să tuerți aușlite, magram, dar culță pe la dar cu culoare, iz batoni români. Când da uite rău de mașină, albă, e plin de rău de mașină, adică toma zegonaro, arba marte, cu brăul. Ara, vici rău arba marte, mara, ca muhși pe ita pizzeria, ro, hlodi și haitule pe sexul și uite rău, pentru că se are asta surori, de țari am capiot, da fixire buli. Anu, tu mei ha gavuhi mei bide gami harde boda da nu kiba tono, magram rode sa zalian apio tu fixire pandemia dro, anu aras am aras asurul ba zaciu nevan muhli shem adil ba am shem tu ashi khute ba dami tom arts ise zneliari flirtista shevitro bi serti ka garche ora bo chen beshori dan chan. Absolut rode, gete nakhmi dar ma gamartlebi tu sar ma mabo situaciu rasnis da ramdenat sadaris problem. Problema imashu is adamiani dartunebuli igoro arapes ar chadiota, tunsa chadiota, mar ar chadio aregona Dalian Tamamata, Dauca, patru luni, smoșul, simitorul, artul lider, Danașaul și adiot. Am și el problemă, râzi artul, înseamnă Danașaul, da. Sore, da, amitom, Danașaul, da, e rebuli. Eres, s-a gătit, unde e cost? Origan s-a zgreba, am și stat pe vit, ubrau, mă ce în poziția asta, ți-o apisire. Rači, e hebat, snobiere, bi sama gleba, sata, genderul, s-a ce-o, RTRT, s-a tot, pilaș, robor, s-a Mimartul, vei fi taur herzi, razet agheb, taui se mușeobas, sam danar centen, are s-a zgodit în comunicație. Are comunicație în toată zi, tu ce-i ce-i, am denat argebiuarți, armoacină, dar am edisru, ce-i, nu-i hot mundul, iar comunicația și s-a zgodit în rugul s-a cam dublu organo, rugul s-a cam dublu organo, specialul la ce-i comisia, ჯგუფი და არა მარტო ჩვენი საქმიანობა წარმოაჩინოთ თავისთავად უკვე გულისხმოს იმას რომ ეს თქვაც გარკვეულად კულტურულ თქვაც ცნობიერებას და ზემოქმედებას ახდენს არამედ თვითონ თემების წამოწევა მოხდეს მოხდეს საჯაროობა რაც უფრო მეტად იქნება გახსნილი საზოგადოებაში ეს თემები თუ უფრო საინტერესოა თუნდაც კიდევ ერთხელ თუნდაც მივიღოთ საპირისპირო მივიღოთ კი უბრალოდ მოვისმინოთ საპირისპირო აზრი იმიტომ რომ საპირისპირო აზრი თუ არ მოვისმინოთ ესე იგი ჩავიკეტებით იმ წრეში რომელიც თანხდება რაღაცებს და შესაბამისად პროგრესი არ Că ჩვენ ertmanci, ați rândul la baragot, mai întâi că dau ce vedeți, mitoru, met nagrebat, cu ăla, tana brăs, tetna era dugă smis, am probleme să actualizez. Am dat gaui de timp pe roșii, imțra e și romelit, ține ardu cu vașe cu lebada, unul brui ardu și goșindez, am ține ardu cu vașe.
unda discuții parlepsi, da, este are ce ne este timp tavare emoțională genderului sarcios. Ce ne este suna gava că ce unda visa obrot, im hahta romelic, țin ardoba, zgaguțe, țin ardoba. Tu istoriul contextului și eu hedat. Cac ma uti di progresiv, acme, maxus, otmo cenzile bi cargat, otmo zdatia ne vizgan, sa cu trebuie da masculinul cultura, orieta se ne vizgan, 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 orieta se dar în misafuzul Gerarakua, veri samușau cinaris, da, vreau să am trei, sa gândesc organul, motor de bulli, vikinevit, mengonero, maximaluri, contribuție, da, opet. Mă Moge salme bite, ca popchade sa ca hodam cele sa parlam de divani, principiu și me deputate, ptan conda kit hoda, este tan tvaro ori ve gavi, da, da, mi to broșe mobil în mașină o som. Ana roici, și el va se pune. Ce bine. Hoasta, o să ne facem. Comentarii, raceți, heba, arasul, o antagamu kit hoas. Mă mahsos, roca mușav de buda, sa ca obrivizoare, am calta sa informații od centrii. Arăsul slovan, tagamuk, it was outsile vlacir de baur tier toba ganat lebisa ministrostan, dat coenicitrom șoblis tahmoba. Și șem tvoiești tu arătăți în ardec șem tvoiești esucanul nocmende bebada, storit am miznit arico es segmenti șeguanili, tumce este salke cu levisagani, oda mașinio, calta sa informații centri, picrob daru es outsile beliga sa kete beligo, honet sa ministrostan urtier tobit. Ba. Kitwa damateba komentar ki batalo. Tu rom isevi givesakit khi gavagzelot razet რაც აუცილებელია იმისთვისაც, რომ საგანმანათლებლო ცვლილებები იყოს იმპლემენტირებული სწორად. Ერთი მაინტერესებდა კომპონენტი, თუ არის რაღაცნაირად გამოკვლეული რაიმე ფორმით საჭიროებები ამ მიმართულებით, როგორ განსხვავდება საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში და შესაბამისი გეგმაც თუ არის მორგებული ამ საჭიროებებს. Ალბათ დიდქალაქებში, დედაქალაქში ცოტა განსხვავებული საჭიროებები იქნება, ვიდრე სოფლებში და ვთქვათ ეთნიკურ რეგიონებში. Თუ არის ეს რაღაც ფორმით გამოკვლეული და ასევე მაინტერესებდა თქვენს პასუხში ამბობდით რომ გეგმაში არის ჩადებული ცნობიერების ამაღლება საგანმანათლებლო ცვლილებებთან ერთად. Მაგრამ მაგალითად რომ გავარკვიოთ რა არის სექსუალური შევიწროება, ამას რატომ ჭირდება დალოდება საგანმანათლებლო ცვლილებების და რატომ არ შეიძლება უკვე დაიწყოს სახელმწიფომ თავისი რესურსებით ცნობიერების ამაღლებაზე მუშაობა, რომელიც მორგებული იქნება მთელ საქართველოს სხვადასხვა რეგიონის საჭიროებებს. Მადლობა. Მოგესალმებით. ეკა მესხიძე, ჯეზეტის სამართლის პროგრამის მრჩეველი და გენდერული თანასწორობის საკითხების უფროამოსელი პირი. Ძალიან დიდი მადლობა ამ დისკუსიისთვის, ალბათ დამეთანხმებით, განსაკუთრებით სენსიტიურია ეს თემა მათთვის, იმ ადამიანებისთვის, ვისაც ერთხელ მაინც განუცდია მსგავსი ძალადობა სამუშაო ადგილზე. Მინდა ერთ რაღაცას შევეხო უბრალოდ, ბევრი ვისაუბრეთ, აქაც თქვა გუშინაც ვიმშელეთ ამ თემებზე, რომ საზოგადოების მხრიდან სოლიდარობის განცდა ძალიან ნაკლებია, რაც ასევე ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს დღესდღეობით და დაბალი კულტურა. Მეორე მხრივ შესაძლებელია არა შესაბამისი და სათანადო კანონმდებლობა, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ სხვა შემთხვევებშიც ჰქონია მსგავსი მაგალითები იგივე ოჯახური ძალადობის შემთხვევაში, იმას შემდეგ რაც კანონი იქნა მიღებული და გვაქვს შესაბამისი რეგულაციები, მაინც ვერ შევძელით მსგავსი ფაქტების თავიდან აცილება და ბევრ შემთხვევაში ვერ ვიცავთ ჩვენ ქალებს ოჯახური ძალადობის მსხვერპლებს ამ შემთხვევაში. Თქვენ როგორ ფიქრობთ?
aici tunda scușinț armut genili online trainingi. Tunda ciagat da dage gmili sau malo sa informatio campanie bi. Sakmari sikneba tu ara imis tuis rom. Mi-vigot să survali ședegi, da, cat tu trule pe bișevarat, pa unda, canon de blobași, da, mi-vigot să survali, sub cat regulație, și cineva tu ara sa kvarisi es imistvis rom, sa survali ședegi mi-vigot, ahmo, fratrat, pa unda, bolum de vera, moi pohreba es magram. Albat am întâlnit rău, dar gata, amat evit prevenția lui Honizie, pe bismi, rebat, si cineva sa ciro. Imit orom, trebuie să reobit. Ერთი არ რომ იმართვიანობა ძალიან დაბალია, მეორე არ რომ მისი აღქმა და რეალური შეფასებაც უჭირთ საზოგადოებას და ადამიანებს, თუნდაც ერთი ადგილიდან წასული დასაქმებული მეორე ადგილას იქაც ვერ იღებს შესაბამის თანადგომას, იქედან გამომდინარე რომ ისევ და ისევ ცნობიერებით და კულტურის დაბალი დონიდან გამომდინარე იგივე პასუხს იღებს, რომ albat șen șoutsqve kheli am qualapers raton ver gaetsisat anu khdeba kholna ims gavsi replikebi ratkom da amas șoutsqovs ertgvarat khels es sa informatsio kampaniebi magram ikneb sartashorso praktika arsebobs da gaqvts gavsi informatsiebi da gamotsdilebis gazdiarebis kutkhit ai tu shegizliat ai am khriu ro mogtsat informatsia Rașii de leba care te scide, vrem canonis, sorry, interpretația de ganhorțe leba mohtes, ce înseamnă să cadă leba și. Dacă te vezi și că e cneba, am tarobis cancelarii din aromat genel tan, mă intereseps Gairos, tradicam tarabis miznebi socios da tișciril și vicinom trist esrigim zad deba, samo cum e do gigmentu strategia, scausi documenti, romelic malunda i ozm zad, da erterti trita de mizan genderul tanas oruba se heba da mai interesant, aia am ciril și tu aris raime da gigmelida cea de buli am strategia și. Rati pe zhondi zie pe bi kakusta gigmeli. Titimat lop. Mă să mă bite că cadă să fac o damsul să parlamentăm divani, mă prețipi și că am acționat deputat eptan. Ramdenat are și zătele beli, dar în concretul ăsta mă interesează să am să caunde blu, a câte spargle și românii care ne hrăbă parlament și câte mohte să am să câte să sa hoați. Coniciți, da, nu s-a zăgat doi bătșava, că ne-am sacat măscur și am temit de interesul, s-a zăgat doi bătșava, urșa, bat, sam marțare, iurdul comitet și am ca nu proiectis ca în Hilva, Kulav, are sa calhoda în sole stiala de bat artgenili, are sa-mi tarogă organizație, bit mâna celor ne-am dat mițu este rebo de țina ca în Hilwebs, o la am ca în Hilwa de tat gai sa kitchi, ca nu proiectis inițiator justiției sa ministru Aris, este utrușe guleot 4 am inițiativ să amit abzeți ne-am de ghidai sinear tului în miză șetă nu la tam, sule visa sa hoastum să mati argumente pe miuhă timp să roșu în nouis minet, aris pira de ce am tus mai zgau ghebari, dar au sa butebeli, dar alien sam suharu aro trei sam șehu drașii mat unățile oba armii, resemitero achi, hozu sta disporumi, sa da cei lebo dai la ghide vert hlam, sa ghide trebuie scan hilua da uproparto treși amaze discusia, dar nu sa comitetu gan hilu abzidi, ahmat oricopti poziția da pixires, tum țară gurțkit harit, anu e sarico, da sa butebuli argument întrebări, am dat cele bătăi cuvinte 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 imediat când este vina de a putea să vedem solidarul care am temis răsus dat cuvinte da xmare bici au zile am să câte slobire bătă orșe bătări să comitetul gan xilva aris jeri se tapi să da cele bătă sulel bebi cani să dus proiectul ma tu inițiatorii de a tăcut de bătă bune brevia tu parlamentare bine romle bici cansa uspraven ziri tăc prioritate bici cuvinte și bici de cuvinte scare politicis cuvinte gan cuvinte mesaje bici mire bici am asrobli chiar super proiect cuvinte să câte prioritate am me picroprom a se vei mat schwag zare cine bătă da ei tăcut mobilian am inițiativi să se ახვას, ამიტომ თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხს, მადლობა. Მადლობა. Მე მგონი აღარ არის მეტი, ამიტომ თუ არის კიდე მეტი კითხვა. Კარგით, მაშინ იყო რამდენიმე კითხვა, ისე ბატონ ცენტრ ერთი ძირითადი კითხვა იყო და რამდენად შესაძლებელია, ну ალბათ ევროპულად შესაძლებელია. Რამდენად გამოგვიყენეს უკვე სხვა პოლიტიკურ პროცესის შედეგი იქნება. Mediat, mă jude bulor, e sa kitri, o și gnita, nu e iurdul comitet este vreo arăvar, a sa vreo duce. Tișe bateau. Sma comitet e vreo. Sma
სხვა კომიტეტებზე იქნება, ნუ მე ადამიანის უფლებათა კომიტეტის წევრი ვარ, იქ იქნება განხილვა, ზოგადად პლენარულზე იქნება, იქნება სამიმოსმენით განხილვა და ამავდროულად მე ვფიქრობ, რომ არა მარტო მე, არამედ ბევრი დეპუტატი, რომელიც ამას ზიზი არის. მე მართალი გითხრათ, ჩვენთვის არ არის დამაჯერებელი, უბრალოდ ბოლომდე ვერ გავიგე რა არგუმენტები არსებობს იმისთვის, რომ ეს საკითხი არ იყოს, იმიტომ რომ პრობლემა არსებობს, ამ პრობლემას დანახვა ჭირდება, პრობლემას იმისთვის, რომ მოაგვაროთ, როგორც გითხარით, ორი მხარე, ერთი მხარე აუცილებლად არის საკანონმდებლო საკითხების მოგვარება იმისთვის, რომ მე ხელი შევუწყოთ იმ კულტურულ რაღაცა უფრო რთულ და ფუნდამენტურ ცვლილებებს, მაგრამ კანონი თუ არ აქვს და ბაზისი, რომელიც განსაზღვრავს რაღაცა ჩარჩოებს, სად თავდება და სად იწყება, თქვა შევიწროება, უნებრივია რთული იქნება. ამიტომ მე პირადად ბევრი დეპუტატი ვიცი, რომ ამ აზრზეა და მაქსიმალურად შევესწრებით, რომ ეს საკითხი ეხლა და ამ ეტაპზე იყოს ჩართული. თუმცა პოლიტიკური პროცესი გვაჩვენებს თვითონ განხილვის პროცესი, რამდენად ეს რეალური იქნება ჩვენი სურვილი. Პირველ შეკითხვას ვუპასუხებ, რაც უკავშირდებოდა ისო ცნობიერების ამაღლების ნაწილს. ჩემი პასუხის პირველი პასუხის ფარგლებში ვისაუბრე, რომ ცნობიერების სამაღლებელი კამპანიების განხორციელება არსებულ სამოქმედო გეგმაში იყო, თუმცა ეს არ იყო მიმართული სექსუალურ შევიწროებასთან დაკავშირებთან. ეს ეხებოდა ოჯახის ძალადობას და სხვა საკითხებს, რომლებიც არსებულ დღის წესრიგში იდგა. რაც შეეხება სამომავლო სამოქმედო გეგმას, როგორც უკვე აღნიშნე, სამოქმედო გეგმის შემუშავების პროცესი დაიწყება დაახლოებით ერთი თვის ვადაში და ეს დასაწყის პროცესში მოხდება გათვალისწინება, რა სახის საინფორმაციო ღონისძიებები უნდა იქნას გათვალისწინებული. დღეს არ გვექნება პასუხი, გავრცელდება ეს საკანონმდებლო ცვლილების განხორციელების შემდგომ, მანამდე როგორი ფორმით იქნება, ან საერთოდ იქნება. ეს არის ზუსტად ის პროცესი, რომელზეც ვსაუბრობდი, რომ როცა სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები ჩაერთვებიან გეგმის შემუშავების პროცესში, განისაზღვრება აქტივობები, ის ღონისძიებები, რომელსაც რას დაფარავს, ამას უკვე გეგმა და ეს სამუშაო პროცესი გვაჩვენებს, რაც დაიწყება უახლოეს პერიოდში. ეს იყო რაც ეხებოდა ცნობიერების ამაღლებას, რადგან დღეს ფაქტობრივად არ გვაქვს, ამიტომ არ შევიპასუხებთ იმას, თუ რატომ არ გვაქვს თქვათ კანონის არარსებობის და მიუხედავად, იმიტომ რომ ეს შემდგომი პროცესი არის, რადგან გეგმის პროცესში განისაზღვრება უკვე რა სახით შევა სამოქმედო გეგმაში. რაც ეხება მეორე შეკითხვა, ეხებოდა გაეროს მდგრადი განვითარების მიზნებს, ანუ მეხუთე მიზანს, რომელიც ეხება გენდერულ თანასწორობას, ქალთა გაძლიერებას და სხვა მნიშვნელოვან საკითხებს, რაც უკავშირდება ქალთა უფლებებს. როგორც მოგეხსენებათ, მდგრადი განვითარების მიზნების ნაციონალიზაცია მოხდა და შემდგომ უკვე ნებისმიერი სამოქმედო გეგმის შემუშავების პროცესში გათვალისწინებული არის ეს საკითხები, რა ვალდებულებაც ასე თქვა სახელმწიფოს აღებული აქვს. ეს ახალი პროცესი, რაც სამოქმედო გეგმების შემუშავებას უკავშირდება და ეს იქნება როგორც გენდერული თანასწორობა, ისე ოჯახის ძალადობა, ზოგადად ადამიანის უფლება და დაცვის სამთავრობო სამოქმედო გეგმა, რა თქმა უნდა, აქაც იქნება გათვალისწინება ამ მეხუთე მიზნის და რაც მოიცავს გენდერული თანასწორობის არერთ მნიშვნელოვან საკითხს. შესაბამისად, ნებისმიერ პროცესში იქნება აღებული ვალდებულებების შემუშავების და შესრულების პროცესი. მადლობთ. GIZ-ის წარმომადგენლის კომენტარს მინდა შევეხმიანო, თუ მივიღებთ ამ კანონს, რამდენად ექნებაო შედეგი? Ну, ეხა კანონებს იმითო ვიღებთ და ამ კამპანიებსაც იმითო ვატარებთ, რომ შედეგი ჰქონდეს, თუ შედეგი არ ექნება, ნიშნავს, რომ კარგად ვერ ვმუშაობთ. აგერ ოჯახში ძალადობის კანონი მართლა 2006 წლიდან ქონდა, მაგრამ შედეგი გვაქვს, ანუ პოზიტიური ტენდენცია, რომ სტატისტიკურად მკითხდება, გვაქვს მხოლოდ ბოლო 3 წელია, რაც უკვე შემაკავებელი ორდერების რაოდენობა, გამოძიებების რაოდენობა უკვე 10-ჯერ რო გაიზარდა. ხო, ანუ მნიშვნელოვნად 3-ჯერ გაიზარდა მიმართვიანობა მოსახლეობის, ხო, შსს-თან, ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით. ანუ ეს უკვე არის შედეგი. ანუ ეს ნიშნავს, რომ უკვე რასაც ვაკეთებთ ყველანი ერთად, სახელმწიფო თუ არასახელმწიფო ორგანიზაციები, რომ სწორი მიმართულებით მივდივართ, ამის მაჩვენებელი ხშირად მეუბნებიან ხოლმე, რომ აი ძალადობა გაიზარდა ქალების მიმართ ოჯახში. არა, არ გაიზარდა. უბრალოდ გამოვლენა დაიწყო, რაც არის ძალიან პოზიტიური, იმიტომ რომ თუ არ გამოვლენა და ვიღაცამ თუ არ ამოიღო ხმა და ვიღაც თუ არ დაეხმა, არასდროს არაფერი იმას არ ეშველება. ანალოგიურად არის სექსუალური შევიწროების კანონის ამბავი. დღეს რომ მხოლოდ ორი საქმე არის სასამართლოში, ეს არის სავალალო და მანამდე არც ერთი არ იყო.
ხო, მაგრამ როცა იქნება კანონი, როცა იქნება გამართული სამართლებრივი ბაზა, როცა იქნება ამაზე მსჯელობა, მოიხსნება ტაბუ, უფრო მეტი ადამიანი გაბედავს ამ კანონის გამოყენებას და რეალურად კანონი მუშაობს თუ არ მუშაობს, ჩვენ ამას სტატისტიკური მონაცემებითაც შევიტყობთ. როდესაც თუნდაც 40% და მეტი ამბობს, რომ განუცდია სექსუალური შევიწროება, აქედან ნაწილმა მაინც ხომ უნდა მიმართოს დახმარებისათვის სახელმწიფო ორგანოებს, ხო? მაგრამ ეს არასოდეს არ დაიწყება თუ არ გვექნება კანონი, იმიტომ რომ იგივე ჩემ მიერ კონკრეტულად გამოძახებული პატრული უბრალოდ გაესაუბრა და გაუშვა და ოქმშიც დაფიქსირდა, რომ რაღაცა გვაწუხებდა და წავიდა და მეტი არაფერი და რა თქმა უნდა ეს არსად ისევ არ გამოჩდება, თუ ამისი საშუალება არ იყო. იუსტიციის სამინისტროს ხმათაშორის იძახის, რომ სექსუალური შევიწროება დარეგულირებულია შრომის კოდექსით. ვერაფერს ვერ იძახის საჯარო სივრცეში დარეგულირებას, იმიტომ რომ უბრალოდ არ არის, ანუ არაფერში არ გადის ადმინისტრაციული სამართალდამხო კოდექსში ნახსენები ეს სიტყვა არ არის და შრომის კოდექსში ისიც როგორ არის ნახსენები, რომ ყველა შევიწროება და ყველა ფორმის დისკრიმინაცია აკრძალულია. აი ესეთი იმითი და კი ჩვენ გვაქვს საქმე ხა თათიას სამხარაძე შალვარამშვილის წინააღმდეგ სასამართლოში დაგებული და არ ვიცით როგორ განვითარდება იქ მოვლენები, მაგრამ არ შეიძლება სასამართლოს მთელი ნორმის განმარტება, ანუ სასამართლო საკანონმდებლო ორგანო ხო არ არის, იქ რო ერთი სიტყვა წერია შევიწროება, ამაში რა შედის, რა არ შედის, რა ჩაითვლება, რა არ ჩაითვლება, ეს აღარ არის სასამართლოს და მოსამართლის ფუნქციებს ცდება, ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ კანონი უნდა იყოს ცხადი. კანონი თუ მკაფიო არ არის, ცხადი არ არის და წინასწარ განჭვრეტადი არ არის, მაშინ ჩვენ ისაც გვიჭირს ნებისმიერი საქმის წარმოება და ამიტომ გვჭირდება კანონები. დავამატებ, თუ შეიძლება, გიორგი ხატიძე, საქართველოს პარლამენტის წევრი. უპირველეს ყოვლისა მინდა დიდი მადლობა გადაუხადო როგორც ორგანიზატორებს, ასევე დამსწრე საზოგადოებას, ბატონო უჩა თქვენს და ყველა წარმომადგენელს როგორც სამოქალაქო საზოგადოებიდან, ასევე მთავრობიდან, პარლამენტიდან, აღმასრულებელი ხელისუფლებიდან. მართლაც რეალურად ეს არის პრობლემა, რომელიც დღეს საზოგადოებაში დგას და რა თქმა უნდა ჩვენ ყველანი მომხრე ვართ იმისა, რომ შემუშავებული იყოს შესაბამისი მექანიზმები, რომელიც უზრუნველყოფს ასეთი პრობლემის აღმოფხვას. ნებისმიერი პრობლემა, რომელიც საზოგადოების დონეზე, ანუ არასაკანონმდებლო დონეზე, არამედ საზოგადოებრივი აქტიურობით რაღაცნაირად ვერ დაეძლევა, ბუნებრივია, საჭიროა უფრო მეტი მოქმედება. შესაბამისად აუცილებელია როგორც ინსტიტუციური მექანიზმები, ასევე საკანონმდებლო მექანიზმები და შესაბამისად აუცილებელია ნებისმიერი სამართლებრივი ნორმის ეფექტური იმპლემენტაციისთვის აუცილებელი ნაბიჯების გადადგმა. აქ ცნობიერების ამაღლებასთან დაკავშირებით საუბრობდით, აბსოლუტურად გეთანხმებით. მე ვეთანხმები ჩემს კოლეგას დიმიტრი ესქეთიშვილს, ვეთანხმები მთავრობის წარმომადგენელს და აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ აუცილებელი აქტიური მუშაობა ცნობიერების ამაღლებასთან დაკავშირებით. ასევე პარალელურად, ასე ვთქვათ, შესაბამისი საკანონმდებლო მიმართულებით მუშაობისა. შეიძლება ეს იყოს გარკვეული კამპანიები სიღრმეებში არ ჩავალთ, მაგრამ შეიძლება იყოს გარკვეული სარეკლამო რგოლები, რომ ეს ზოგადად საზოგადოებაში გასაკითხი ქმედებაა და ეს არ არის კარგი. და ეს კი, ეს არ არის კარგი, უბრალოდ არ არის არც კარგი ტონი და ეს საზოგადოების მხრიდან აბსოლუტურად გაკეცხული უნდა იყოს. და ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ საზოგადოებაში აი ეს სოლიდარობის მომენტი იქნას აღმოფხვრილი რა. თუნდაც ჩვენ ვხედავთ, რომ ვიღაცის მიმართ ადგილი აქვს ასთქმენებას, ბუნებრივია ჩვენ ხმა უნდა ავიმაღლოთ და მინიმუმის უნდა გავაკეთოთ, რომ მოუწოდოთ, ან დახმარებისთვის იქნება სხვა პირი თუ სხვა ორგანოები მაქსიმალურად მიმართოთ. შესაბამისად მთავარი აქ არის ის, რომ მთავრობის მხრიდან, საკანონმდებლო ორგანოს მხრიდან ეს არის მაქსიმალური ღიაობა, მაქსიმალური ჩართულობა, ეს არის პრინციპი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. შემდგომ დეტალებში ამ ეტაპზე არ ჩავალ, მაგრამ დამატებითი საკითხია, ასე ვთქვათ, რა მიმართულებით მოხდება, ასე ვთქვათ, უფრო მეტად სიღრმეებში შესვლა. იქნება ეს ადმინისტრაციული მიმართულებით, როგორც ქალბატონმა ბაიამ ახსენა, თუ შესაძლებელია ვთქვათ, უფრო სიღრმეებში ჩავიდეთ. იგივე სტამბოლის კონვენციასთან დაკავშირებით გარკვეულ საკითხებს შევეხეთ, უფრო სიღრმეებში რო ჩავიდეთ, რა ვალდებულებები გვაქვს, არ გვაქვს ვალდებულებები, რა ნაწილში გვაულდებულებს.
Magram, principiul bizdonezem, tavaria rom, colani, tahtoi, bitru, mesa, este problema. Punebrivi, am probleme, cine au de cade sa admule, cale nu șolo, ina bidjebi, da, am probleme, bis, armusa prola, cale nu șolo, ina kmedebe, buga, horcel de bam, taro, bis, armat geneli, cale nu șolo, astucat, argat ganihila, tu, na bidjebi, zgada, ma horcel de bam, imar tu lebit, da, punebrivi, upromete active robit, upromete chartul lobit. Și să vă amintesc că în șeful electro, în promedie, în abidje, în gada, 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 imitam rom sexualul şavit roba, dar mi-am imitat sexualul şavit roba. Să jaros tirtă şaris urbanului, să zicată de obicei, stăm așa că băi problema, da, celsușlis calibis să jaros tirtă şi monatilor. Bas realul este şaris că tebis cauaz rebeli cu etnobieri, asupirom calibma ardai pron ari monatilor, un tânărat să jaros tirtă şi da, şemt comşia mas magabam teleligi şedegebi, la ceit le bag condes, calta ara tânărat calmi să tudom bas. Sajaro sirteptan, sajaro resurseptan, da, asta șemtec. Tum ca vedvit, vetrom, miuhedau cerum soplat, da, regiune, psi, calta, sajaro monetileba, procentulat, da, balia, arhteba sexualul și avitroba, da, salien sa intereso ikneba, imiskuleba, tu, cartuali kalebi, regiune, psi, ra probleme psatrodebien, sajaro sirteși, șesulises. Rodesetii sunt faptul că dic aveben, mama ca tu știi ce e, da, it hoven am știut ce și monetele obi sunt plebe, da, didi mă globa am să interesă că tu știi. Didi mă globa, talent didi mă globa, kide vertel cu elas, mi-a picrop rom sa maut. Sa interesă, o să ne evide discuția i ho. Problemi sa aghiare, ba mi-a picrop ari su cu e, cu era gata să nici n-au, ari se piroli nabigi. Iki tken rom problema armoi prasta andres am darbashi minimum qvelav tanqtebit rom es problema realulat arsebos miqhevat imisa rom aris dafaruli rik shemtkhovebshi miqhevat imisa rom gamovlineba ts'irs es problema realuria da amaze khma maglav saobrobt me imedi maqs rom is rats ver sheatslo 2010 ts'els parlamentma es akhali moqsovis parlamenti sheatsleps da Uahlois Hanepsi mai înscrie la Navi Jebska Dadgaus, Hitgen Romuri, a luat Sakarom de Blutul lui Vigan Horciel de San Martul Levit. Tumca, atunci când am dat o salubari, da, ghide vă trebuie să scame ore, mă gram, zalem niște lovani aris, titoli ce întagane, titoli organizații, să se ocupe Sakarom de Blutul, am asul lebeli, sa San Martul, kneba estul, kneba dat tu organizație, vi se zogă, dat sa zogă de titoli ce euris, titoli Adamianis, monați Leobas, snobire bi sa marle, bi sa martul lebit, alba tak, ca să putre boli niște lobaini ce bai, cu ar solidaroba, si ma da viene bis bimart, vinți pe da venta, ma magla sa obrobe din problema ze, romerze cu aver sa obrob stan, ma bat pe picu pe sari scoadez de bici nelo ani rom, sorte sa da viene bici sa ciru e ben harda ce era sta cahali se bas. Da, sorte de sari si precedente bi, romlis ce knis ce îndegat și dați lebelia, sa zuga doi om prunatra daina, hosta ca ise grzegano, si problema romelit gas, sa zuga doi va și da, ma bat e sari zalea niște lobaini. Când vor trebui tidi madloba, da, mi-e picro promes si ciume, unda dasrul des, mai ales azucatul ebaș. Tidi madloba, când vor trebui, chisul ăsta armatele. Madloba.